გამარჯობათ, მოდით არ დავკარგოთ დრო და დავიწყოთ ეს ჩვენი დღევანდელი და ხვალინდელი გეგმა, რაც აგვაქვს. ეს არის ტკივილის მენეჯმენტის შესახებ ტრენინგი, რომელზეც დიდი სიამოვნებით დავთანხმდი, როცა შემოთავაზება მქონდა, იმიტომ რომ სადღაც 15 წლის წინ NGO მქონდა, ექიმების NGO და ამაზე პროექტიც მეწერა, რომ სხვანაირად უნდა მოიქცეთ ექიმები. უნდა შევცვალოთ მიდგომა, ტკივილის პატივისცემა და პაციენტის პატივისცემა გაცილებით მეტად მართებს, ვიდრე გვაქვს ყოველდღიურობაში. ეს უნდა ტკივილი უნდა იყოს უფრო მეტად გათვალისწინებული ჩვენ საქმეში და შესაბამისად რომ გვიყვირს, რომ პაციენტები ცუდად მოგვიხსენიებენ ზურგს უკან, ერთ-ერთი ფაქტორი ესეც არის. ტკივილს უნდა ტკივილი არის ჩვენი მოწინააღმდეგე, ჩვენი მტერი, რომელიც უნდა დავამარცხოთ. მოდით ჯერ დავიცნოთ ერთმანეთი, მეც დიდი სიამოვნებით გაგეცნობით და მომავალშიც დიდი სიამოვნებით მექნება თქვენთან ურთიერთობა, ასევე მოხარული ვიქნები, რომ ამ ორი დღის განმავლობაში ჩვენ ერთმანეთს ის ხალხი, ვინც ამ წუთას არ იცნობთ ერთმანეთს, გაიცნობთ თუ მოიქნება ორი დღის განმავლობაში კამათიც, მსჯელობაც, რაღაც საკუთარი გამოცდილების გაზიარება, რაღაცაზე შეთანხმება, რაღაცა საკითხების ჰაერს ჩამოკიდება, მაგრამ ბოლო-ბოლო ამ თემაზე რაღაცა გაშალაშინება და გარკვევა როგორ მოიქცა, ზოგადად ექიმები. მე გაგეცნობით გიგა გელენიძე ვარ, რეანიმატოლოგი, ანესთეზიოლოგი თანამედროვე, მაგრამ ძირითადად რეანიმატოლოგი. ამჟამად მუშაობ თბილისში ინფექციურ საავადმყოფოში, ახალი, რომელიც გაიხსნა თემის ცენტრალიზის სახელობის ბიუროში, არის უდუშახის საავადმყოფო. გარდა ამისა მუშაობ ამერიკულ ჰოსპიტალში ასე უწყვეტი განათლების როლში და რომელსაც მოება ერთჩემი პროექტი, რომელზეც ახლა თქვენ წარგიდექით. გავიმეორებ ისევ გიგა გელენიძე ვარ, მომმართეთ, დამიძახეთ, შემაჩერეთ ნებისმიერ მომენტში, გაგიჩნდებათ პროტესტი, გაგიჩნდებათ შეკითხვა, ინტერაქციული დღე გვექნება, ორი დღე გვექნება. არ ჩამოვსულა, როგორ გითხრათ, ლექტორად ჩამოვედი იმისათვის, რომ ვიმსჯელოთ და რაღაცა ურთიერთ სასარგებლო პოზიციაზე დავდგეთ და ასე მგონია, რომ კოლეგები ვართ, დასრული ხალხი ვართ, ყველას მთავარი ოქრო რაც გვაქვს, ეს არის ჩვენი დრო. ამ ორ დღეს რომ შესწირავთ და უთმობთ ამ საქმეს, ამ ორი დღის შედეგი რაღაცა უნდა იყოს და რაღაცა იქნება ის, რომ შევიცვალოთ რაღაცით და გავხდეთ უფრო თამამები, უფრო მშვიდები და კომპეტენტურები კონკრეტულ სიტუაციაში, რისთვისაც მიხარია, რომ თქვენ წინაშე ვარ. ბევრს ვერა, რამდენიმე თქვენგანს ვიცნობ, ჩემი პრაქტიკის ცხოვრებისგან გამომდინარე შეხება გქონია უდუშაურიდან თუ საიდან უკვე ვერ ვიცი კონკრეტულად, მაგრამ მე უფრო გავერკვევი. მე მინდა რომ თქვენ წარმოგვიდგეთ გვარი სახელი და სად მუშაობთ, რომ ერთმანეთსაც მოусმინოთ, შემდეგ მივმართოთ და ასე შემდეგ. თუ შეიძლება რომ დავუწყოთ. საზანადრეშვი ამჟამად თბილისში. თუ შეიძლება ისე თქვით, რომ ყველამ გავიგოთ. ემზარდია სამიძე, რესპუბლიკური საავადმყოფო ქირურგიული მმართველობის ხელმძღვანელი. ლაჟე ბაბიძე, რესპუბლიკური საავადმყოფო ქირურგია. ლევან ბურჭულაძე, ფორჯემისჩეო ჰოსპიტალის საავადმყოფო და ბათუმის მედინას რეანიმატოლოგი. პრიორიტეტს რომ ვიღაცა ტკივილი გაუყუროს, ჩვენ ხელში ხდებიან ესეთი ადამიანები და ასეთი, როგორ გითხრათ, მეფეს თუ უხარია ტახტზე ჯდომა, იმიტომ რომ გაიქნევს ხელს და რაღაცას შეცვლის ვიღაცების ბედში,
ჩვენც გვაქვს ესეთი სკიპტრა გვიჭირავს შეგვიძლია ადამიანს ტკივილი მოუხსნათ. რატომაც არა ძალიან სასახელოა ესეთი საქმე რო გვაქვს და მოდი გავერკვეთ კიდევ უფრო დეტალურად ამ ფენომენში რაც არის ტკივილი. ტკივილის მენეჯმენტი საერთოდ ეს სიტყვა რატო გაჩნდა ახლა ალერგიის მენეჯმენტი ხო არ იქნება ალერგიის მკურნალობა პნევმონიის მენეჯმენტი ხო არ იქნება პნევმონიასაც მკურნალობა უნდა მენეჯმენტის სიტყვა მიება ამ ფენომენს ტკივილს იმიტომ რომ არ არის მარტო კონკრეტულად ერთი ადამიანს ერთი წამალი გაუკეთე მიიღე შედეგი დამშვიდდი ეს არის მთელი სოციალური ფაქტორი რომელიც შეიძლება ერთ ადამიანს მთელი ცხოვრება გაყვეს შეიძლება ერთ ადამიანს ერთხელ მიიღოს ტრავმა, სტრესი, ფსიქოლოგიური შოკი, ასე ვთქვათ და მე მთელი ფსიქოლოგია შეეცვალოს ეს ერთხელ ინდივიდუალურად. მეორე მხრივ შეიძლება წამლებთან დამოკიდებულებაში ჩვენი ანუ ექიმების სამედიცინო სფეროს პოლიტიკის მიხედვით აღმოჩნდეს რომ მთელი საზოგადოება ჩაიძიროს ნარკომანიაში. ან პირიქით მთელი საზოგადოების დიდი ნაწილი, რომელსაც ტკივილი აქვს, დარჩეს მკურნალობის გარეშე. ამიტომ მოიფიქრეს ესე, რომ მოდი ამას დავარქვათ მენეჯმენტი და შევახედოთ ჩვენ თავს ეს როგორ ამას როგორც დიდ სოციალურ ფაქტორს, რომელშიც პასუხისმგებლები ჩვენ ვართ ექიმები. რა უფრო მნიშვნელოვანია ჯერ ტკივილის გაყუჩება და მანიპულაციის ჩატარება, სწრაფად ჩატარება თუ ტკივილის გაყუჩება. არაფერი საჩქარო არ არის მანიპულაციის ჩატარებაში, მოდით ჯერ დავალოდოთ ტკივილის გაყუჩებას, თუმცა არაფერს არ ვწევს, ხო? მქონიათ ეგეთი შემთხვევები. რატომღაც ახლა მე ბოლოს ესეთი დამოკიდებულება მქონდა ტრავმატოლოგები ამბობდნენ, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ანესთეზიოლოგები დავითანხმოთ ტკივილის გაყუჩებაზე და ანესთეზიოლოგები გვეუბნებიან, რა თუნდა ადგილობრივად გააყუჩეთ. მაშინ როცა ჩემი გამოცდილება ესეთია, რომ პირიქით დავდებდი ტრავმატოლოგებს და ქირურგებს, რომ გავაკუჩოთ ტკივილის მიუხედავად. იყო ადგილობრივად გავაკუჩებ, მეტი არ უნდა ერთი წამია. არ არის ერთი წამი, ის ერთი წამი მთელი ცხოვრება მახსოვრობაში უჯდება იმ ადამიანს და ბოლოს სიტყვები, რომ შენ არ გეთკინება და რომ ეთკინება, ის დაარჩება მთელი ცხოვრება და მთელ სამყაროს ეგრე შეხედავს. მე როცა გამიჭირდება მომატყუებელი. ჩვენ ავირჩიეთ პროფესიად ექიმობა შესაბამისად ეს გულშემატკივრობა, თანაგრძნობა, გულისხმიერება, ყურადღებიანობა არის ჩვენი მოვალეობა და არასდროს არ უნდა გამოგჩეს. იმიტომ რომ პირველ რიგში ეს არის ჩვენი დროშა, ჩვენი ადგილი და მხოლოდ შემდეგ არის რაღაცა ტაქტიკური წარმატებები, ჩვენი საქმე და პროფესიული მოვალეობა. ხო, აუცილებლად ტკივილთან დამოკიდებულებაში პირველ რიგში უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის რაღაცა პათოლოგიური პროცესი, რომელიც არ უნდა გამოგჩეს მიზეზი. მიზეზი არის რაღაცა დაავადება უნდა არ მოიფხვრას, როგორც პირველწყარო და შემდეგ უნდა ვიფიქროთ ტკივილზე, თუმცა შემდეგზე აქ არ არის აწონდაპონოზე. ანუ თუ ჩვენ პაციენტმა მადლიერებით შემოხვედა მას შემდეგ, რაც ტკივილი გაუკუჩეთ, არ უნდა ჩავთვალოთ, რომ საქმე შევასრულებთ, იმიტომ რომ ტკივილის მიზეზი არ უნდა გამოგჩეს. ტკივილის მიზეზი არის მთავარი. ხო, თორე ახლა მწვავე თუ გაუკეთეთ ბევრ მოდს, ბედნიერად მოგირჩენია ავატყოფი, მაგრამ ამ დროს რაღაცა დეტალები გვიელდება და შეიძლება სიკვდილამდე მივიდეს. ანუ სიმპტომია მაინც ტკივილი, შინაარსი არ უნდა გამოგჩეს. ესე იგი 1953 წელს ამ ადამიანმა ბატონმა ჯონ ბუნიკამ გამოსცა ესეთი სიტყვები, უყურეთ management-ულ pain. ჯერ გაუყვირდათ რა უნდა მენეჯმენტს ამ ტკივილთან და ექიმურ საქმესთან. 1960 წელს, ანუ 7 წლის მერე უკვე გაითვალისწინეს ეს და ჩათვალეს როგორც ფენომენი ტკივილის მენეჯმენტი და მერე თანდათან უფრო აქტუალური გახდა ეს საკითხი. ახლა ამას დავუბრუნდები. ესე იგი, თუ კი წამალი არსებობს და ვიცით, რომ არსებობს წამალი, ხო, არსებობს ოპიატები, რომელიც ნებისმიერ ტკივილს გააყუჩებს, ხო, არ გააყუჩებს ერთი ამპულა, გააყუჩებს 5 ამპულა. მაშინ რაღაცზე ვხედავთ და რატო ვართ პრობლემაში ჩართული, თუ კი უებარი წამალი არსებობს. უებარი წამალი არსებობს, მაგრამ ამ უებარ წამალს მოყვება უამრავი გვერდითი ეფექტი, რის გამოც ჩვენ ხელს
კრულები, ანუ როგორ გითხრათ, ხელფეხში კრულები ასე ვთქვათ, ვართ და თავისუფლად ვერ გავავყენებთ ოპიატებს, ჩვენც საკუთარ თავს ვზღუდავთ, რომ ოპიატები არ გამოვიყენოთ, ხო? თორემ რა თქმა უნდა თანაგზნობა ვარ და გავიქნებთ ხოლმე და ვეტყვით, რომ გავუკეთე 2 ამპულა მორფი. არ ვაკეთებთ ესე. და სულ ამ თავის კონტროლში გადავედით მეორე უკიდურესობაში, არა მარტო ჩვენ ქართველები, არამედ ზოგადად მედიცინა. 30 წლის წინ დაიწყო სასამართლო პროცესები, ბევრი სასამართლო პროცესი მოყვა იმას ამერიკაში, რომ ჩემ პაციენტს, ანუ ჩემ ოჯახის წევრს, მამას, ძმას და შვილს ტკიოდა და არ გაუკუჩეს ექიმებმა საკმარისად. და ესეთ საავადმყოფოები დაჯარიმდნენ ამ სასამართლოებზე წააგეს საავადმყოფოებმა, დაჯარიმდნენ ზოგი $15 მილიონი, ზოგი $1 მილიონი, ზოგი $1.5 მილიონი. აკუთვნით და მე საზოგადოება, სამედიცინო საზოგადოება როგორ მოიქცეთ, როგორ დავიცვათ საკუთარი პოზიცია, ჩამოყალიბეს ესეთი ორგანიზაცია Joint Commission of Accreditation Healthcare Organizations, მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს, რომელმაც მოინდომა სტანდარტიზაცია, რომ ტკივილს როგორ მივუდგეთ ჩვენ ექიმები და როგორ ვიყოთ პირნათელები უკვე არა პაციენტთან, უკვე არა საკუთარ თავთან, არამედ კანონთან, როგორ ვიყოთ პირნათელები, როდესაც ვეტყვით, რომ ჩვენ ამ ადამიანის ტკივილს მოუარეთ. როცა ვეტყვიან, რომ არა, შენ ტკივილისთვის საკმარისად არ მოგივლია, რა არგუმენტი უნდა გქონდეს. და სხვათა შორის ახლა ჩვენი საავადმყოფოები ხო გადიან ამ აკრედიტაციაზე, ზუსტად ეს საავადმყოფოც, უბრალოდ ზუსტად ეს არასამთავრობო ორგანიზაციაც არის აკრედიტაციის ნახეთ, რომ ამან დაიარეს მთელი საავადმყოფოები და მიიღეს აკრედიტაცია, მიანიჭეს აკრედიტაცია, ვინცაც აკრედიტაცია მიეჭებული ჰქონდა, ის პასუხისმგებლობას იღებდა, რომ ჩვენ ტკივილს მოუგებთ. ჩვენ საავადმყოფოებმაც ბევრმა გაიარა, ხო, აკრედიტაცია, ჩემმაც მათ შორის და იქაც არის ჩადებული ის ფაქტორები, რომელზეც შეიძლება გონია, რომ დირექტორის კაბინეტში გაიპარა, მაგრამ იქ ძალიან დეტალურად წერია. ჩვენ ვღებულობთ პასუხისმგებლობას ტკივილის გაყუჩებაზე 1 და ასევე მინიმუმ კვირაში 2-ჯერ თუ შეიძლება 3-ჯერ არ მახსოვს სარეანიმაციო პაციენტის ოჯახის წევრებთან შეხვედრაზე. აი ახლა მაგას გადავახტეთ. ტკივილი ზოგადად რა არის? ტკივილი მარტო გასაგებია, რომ ცუდი შეგრძნება, ძალიან საჭირო რაღაცა არის. ყოლია პაციენტი 7 წლის, რომელიც ჩემპტუალს ხვალწინ საოპერაციო ბლოკში გამომიძახეს, როგორც რეანიმატოლოგი რაღაცა რომ უჭირდა და მოკლედ მოვხდა ის ბავშვი და რა იყო, რა შემთხვევა იყო, პოლიტრაუმა იყო საოპერაციოში, რაღაცა ელენთა უნდა ამოეღოთ თუ მოკლედ დაიწყეს ოპერაცია და რატო ყვედი, რომ ამ 7 წლის ბავშვს ჰქონდა 1.20-30 უშველებელი შრამი. რატომ? ხან აძვრებოდა, გადმოვარდებოდა, ხან რაღაცას იწვავდა, ხან რაღაცას იჭრიდა, ანუ ტკივილი შეგრძნება არ ჰქონდა და შესაბამისად რაღაცა ესეთი ფენომენი გენეტიკური აბერაცია ჰქონდა, რის გამოც 7 წელს ვერ გადაჭარბა მისი სიცოცხლის ხანგრძლივობა, იმიტომ რომ სიფრთხილე არ ჰქონდა. ტკივილის გასაგებია, რომ ერთი რომ სიფრთხილე აქვს, მეორე არის რომ კონკრეტულ მომენტში უნდა გამოვწიოთ ხელი მცეცხლისგან თუ ჭრილობისგან თუ ასე შემდეგ. და მესამე ფუნქცია რომ მიგარბენინოს ექიმთან. ექიმთან მიგვარბენინოს უკვე დაასრულა მაშინ უკვე ამან თავისი მისია შეასრულა და შესაბამისად მე უკვე ჩვენი ამბავია რომ გავერკვეთ შინაარსი რა იყო ამ ტკივილის. ანუ სომატური თუ არის ტკივილი, ანუ ღვიძლია გადიდებული ტკივა, თირკმელია გადიდებული ტკივა, რაღაცა დაჭირკებული არის სადღაც ფასცია ტკივა, ფურუნკული აქვს ტკივა, პლეურიტი აქვს ტკივა, გასაგებია ეს ყველაფერი არის სომატური ტკივილი, მაგრამ ასევე გასათვალისწინებელია, რომ არსებობს კოგნიტური ფაქტორები, ემოციური ფაქტორები, ქცევითი, ბიჰევიორული ფაქტორები და სოციალური ფაქტორები. რა არის ეს? კოგნიტური ფაქტორები არის, როდესაც განწყობილი ადამიანი, მე ახლა ამ ტკივილს, ეს ტკივილი მე არ მეკუთვნის, მე უნდა ვიყო, რა ვიცი, პრინცესასავით 5 ლეიბზე უნდა ვიჯდე და ამ დროს რაღაცა რომ მომევიდა ეს ჩემთვის უკადრისი არის და ამიტომ
ტკივილი მისთვის შეიძლება აღმოჩნდეს გაორმაგებული და გასამაგებული, ემოციური ფაქტორებიც ასევე. თუ არის დეპრესიული, თუ რაღაცა მომავალში რაღაცა ასე ვთქვათ, ვერ ხედავს ნათელფერებში მის ცხოვრებას, ამით მის ტკივილი ძლიერდება. ქცევითი behavioral ფაქტორები, ესეც შეიძლება რაღაცა საზოგადოებაში იყოს შეჯიბრი. ვის უფრო მეტად ტკივა და არა მე უფრო მეტად ტკივა, რეალურადაც უფრო მეტად ეტკივება. სოციალური ფაქტორები რა არის? თქვათ, ტაქსისტი ადამიანი და ამ ტკივილის გამო დარჩა სახლში და ვერ მეიტანა ლუკმაპურის ფული, ხო? ამით მის ტკივილი ორმაგდება და სამმაგდება. ანუ გარდა სომატური ტკივილისა, რაც არის რეალური, რაც არის მთავარი, რაც არის ძირითადი, არის ემოციური, ეს სხვა დანარჩენი კოგნიტური, ემოციური, ქცევითი, სოციალური ფაქტორები, რომელიც უშუალოდ მოლეკულურ თუ როგორ გითხრათ, უჯრედულ დონეზე, აქსონების დონეზე არ მოქმედებს, ნოციცეპციის დონეზე არ მოქმედებს, მაგრამ ტვინი ესეც თავგეჭდილებას ქმნის და შესაბამისად ეს ფაქტორები არის მნიშვნელოვანი. ჩვენთან როცა მოდის ადამიანი ტკივილის სიმპტომით, გავითვალისწინოთ ეს ამბავი, რომ იმას რაღაცა ასე ვთქვათ, უშუალოდ თითი ნაჭლეტი რო აქვს, გასაგებია, მაგრამ აი ეს ყველაფერი დანარჩენი ჩამოთვლილი კოგნიტური, ემოციური, ქცევითი, სოციალური ფაქტორებიც მოყვება, ამას გავითვალისწინოთ თუ არ გავითვალისწინოთ. უნდა გავითვალისწინოთ და ჩაუთვალოთ რეალურ ტკივილად. ანუ ჩვენ არავის არ დაუყენებივართ არც გამომძიებელად, არც პროკურორად, რომ მისი სხვა ემოციური ფაქტორები განვსაჯოთ და ვთქვათ რა არის მათ შორის რეალური, რა არის მათ შორის ზედდებული. მოდი ნუ ტკივა, ვიფიქრებ არ ჭრის ეს ამბავი, ადამიანმა შეაფასა თავის ტკივილი გარკვეული ინტენსივობით და შესაბამისად გვინდა რომ აი ეს კონკრეტული ემოცია, ეს კონკრეტული შთაბეჭდილება, რაც მას აქვს, შეუცვალოთ. ეს ორივე სქემა ერთი და იგივეა, ფაქტიურად იგივეა, რაზეც წინა სლაიდზე გესაუბრეთ, მაგრამ მაინც მინდა რომ ნახოთ, რომ ეს არის მანკიერი წრე, ერთმანეთს ებმის, ერთმანეთს აძლიერებს და საბოლოოდ გრძელდება იმით, რომ ტკივილი ძლიერდება. ანუ ფსიქოლოგიური ფაქტორები, ბიოლოგიური ფაქტორები, სოციალური ფაქტორები ერთმანეთში გადაბმული აიყურეთ, აქაც ეს სქემა არის. შეგვიძლია ჩამოვთვალოთ ბიოლოგიური იგივე სომატური ტკივილია, ფსიქოლოგიური იგივე ვთქვათ განწყობის, სტრესის, რაღაცა თანაგზნობა გამოხატავს მის მიმართ, ვინმე არ გამოხატავს, სოციალური ფაქტორები არის, კულტურული, გარემოში, ეკონომიკური ტაქსის პირველ ახსენე, ხო? მოკლედ, ეს ერთად საბოლოოდ შუაში რომ თავი მოიყარა ტკივილმა, ჩვენი განსასჯელი ის არ არის ამ ადამიანს ობიექტური აქვს ეს ტკივილი თუ სუბიექტურია. ჩვენ ჩავთვალოთ, რომ ამ ადამიანს ისეთი ტკივილი აქვს, როგორი ტკივილიც რეალურად, როგორი ტკივილითაც მოვიდა ჩვენამდე. ტკივილის ლექსიკონი ზოგადად ემოციური ფაქტორია, ხო, ტკივილი და ჩვენ გვევალება, რომ მისი ემოცია გავიზიაროთ, ჩვენ კი არ უნდა გვეტკინოს, მაგრამ მინიმუმ დავიჯეროთ, ხო? და ზოგჯერ ეს ადამიანი ვერ აღწერს თავის ტკივილს, ტკივა ამბობს და შენ გამოიცანდი როგორ ტკივა. შეიძლება ჩვენგან დასჭირდეს მას წახალისება, რაღაცა ასე ვთქვათ, სპარგალკა, რაღაცა ასე ვთქვათ, სუფლიორი, რომელმაც უნდა გამოგვაცნობინოს, გამოგვაძიებინოს, როგორი არის ეს ტკივილი. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია მოგვიწევს, რომ ვკითხოთ. შენი ტკივილი როგორია, მჭრელია, მოჭერითია, ხანგრძლისებრია, მწველი, ჩვლეტავი, ხრული, სუბუქი, ძლიერი, სტენოზური, პულსირებადი მოძრაობასთან კავშირში, ან მუდმივი სუნთქვასთან კავშირში, ფიზიკურ დატვირთვასთან კავშირში, სპაზმური, სიმძიმის შეგრძნებით, სიცივის შეგრძნებით, სიმხურვალის შეგრძნებით, ხედველობის ეფექტებით, ფოტოფობიით, აუდიოფობიით, ფესობრივი ნერვული ცნულების გამყოლით. ანუ ესეთი დახასიათებები არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ჩვენ თვითონ შევთავაზოთ ადამიანს, რომ მაგალითად მუცელი რო ტკივა ადამიანს ქირურგები ბრძანდებით და რო ჩაეკითხები ხანჯლისებრია ეს ტკივილი თუ ხამრისებრია, ჩვენი ინტერესია რომ იმან გვიპასუხოს. თორე ის ამას არ იტყვის, ის იტყვის რომ მე ძლიერი ტკივილი მაქვს. ხამრისებრი მაქვს და ხანჯლისებრი მაქვს. არ იტყვის 100-დან არც 1% არ იტყვის. ჩვენი ინტერესია რომ მის ტკივილს მივცეთ რაღაცა გამოხატულება, რომელსაც ჩვენ ჩავეჭიდებით და რო ჩავეჭიდებით, ამით ჩვენი გზა გამარტივდება მის გადასარჩენად. უცხოენა ზოგჯერ ხდება სიტუაცია, როდესაც ვერ მყარდება ვერბალური კონტაქტი
და როგორღაც არ არის ცოდვა რომ ჩვენ თვითონ ვიცოდეთ ამ განყოფილებაში კონდეს გაკრული ძირითადი ის პოპულაციების ენები, რომელიც სიტყვები, რომელიც ჩვენ გარშემო ცხოვრობენ და რომლებიც ხშირად გვხვდება აქ აღმოწერე რამდენიმე აღრი აზერბაიჯანულია, სომხური, ციტრუსული, ფულადაც აგერწოდნია რაღაცა გასაგებია. მოკლედ, ანუ ჩვენ უნდა ვიყოთ განწყობილი პაციენტისკენ. ჩვენ არ დაუნიშნავთ ვინმეს არც ენის პალატის თავმჯდომარედ, არც პროკურორად, არც მილიციერად, არც მოსაზღვრად. ჩვენამდე მოვიდა ტკივა, ჩვენ ვართ მისთვის ღმერთი და მისი ტკივილი უნდა გავიგოთ. თუ გვექნება საშუალება რომ გამოვიძახოთ მისი ჩვენი თანამშრომელი, რომელიც ენობრივ ბარიერს მოგვეცნის, აუცილებლად უნდა მივმართოთ ესეთ რაღაცა. გახსოვდეთ სიტყვა ნახევარი მკურნალობა. ეს ქართულად სმენია გამოთქმა და ასეთივე გამოთქმები არის ძალიან ბევრი სხვადასხვა ერებს აქვს, სხვადასხვა ფორმით ანდაზები, რომელშიც ნათქვამია რომ სიტყვა ნახევარი მკურნალობა აქვს. სხვადასხვა. ხო, ტკივილის შესაფასებლად გვჭირდება პირველ რიგში რა? სიძლიერე, ლოკალიზაცია, სიმძიმე და ხასიათი, ინტენსივობის ცვლილების მიმართულება, კლებულობს, მატულობს. ამაზე ვილაპარაკეთ და ესე იგი ეს არის რომ ექიმების მიმართ გაჩნდა საჩივრები და ექიმებმა რა უპასუხეს ასე დროს მასმედია მიცვიდა ექიმებს რომ შენ უგულოდ მოგწეულ ხარ. პირველ რიგში ჩვენ ტელევიზორში ექიმი თუ რაღაც სკანდალის მიხედვით ჩდება, რას ამბობენ? ბულგრილო, სამოცინო ბულგრილო. ნუ ახლა მიდი და დაუმტკიცე რომ შენ ბულგრილი კი არა, შეიძლება 100 პაციენტზე იმდენი არ გიგენერულია კონკრეტულად როგორც იმ პაციენტზე, მაგრამ იქ გასასვლელი გზები, დილემები, გაცილებით სხვა იყო და ნუ შენ როგორც აღგებიან და ბეჭედს დააკვანა რომ ბულგრილად მოწეულდა. როგორ მოიქცეთ ისე რომ არავინ დედამიწის ზურგზე ბულგრილობა არ დაგვაბრალოს. მოკლედ ექიმებმა თქვეს რომ ჩვენ რას ამბობ, როგორ არ მოიქეცი ადამიანურად, მე ვარ ცხოვრებაში ძალიან კეთილი, გულისხმიერი ადამიანი და იქ კონკრეტულ ადამიანსაც მოიქეცი ექიმურად და ჰუმანურად. ის წესრიგში დადგა საკითხი, რომ ეს ყველაფერი რაღაცა ფორმალიზებული ყოფილიყო, რამდენად ძლიერი იყო იმის ტკივილი და რამდენად შესაბამისი იყო შენი მოქმედება. იმიტომ რომ ენას ძვალი არ აქვს, ასე ვთქვათ, ქოთან საიდანაც გინდა მოაბამ ყურს და ნუ შესაბამისად ექიმის ნათქვამი კი დარჩა, რომ გაიმართლა თავის სიტყვით, მაგრამ საავადმყოფო დააჯარიმეს 15 მილიონ დოლარი დაბატონო აგერწერია დასკვნა კონკრეტული საავადმყოფოს. და ნუ ამის შემდეგ დაფიქრდნენ რომ როგორ გამსაზღვროთ ამ სიტუაციაში, როგორ მოვიქცეთ რომ ესე არ მოხდეს. არც ექიმები დავრჩეთ, ისე იგი როგორ ქვია, არსენალის გარეშე რომ ვიღაცამ დაგვაბრალოს და იმის მააჯობოს და არც პირიქით პაციენტი დარჩეს ბულგრილი დამოკიდებულების ქვეშ, რომ ექიმი გატრიალდა, არ ახსოვდა მერე რა ტკიოდეს. მოდითო ასეთი საკითხი რომ დაადგა, მოიგონეს პირველად აერეთის სკალა, ტკივილის შეფასების სკალა 10 ბალიანი, 10 ქულიანი. ითხარით წინა საუბარში, რომ მისი პირადი სუბიექტური შეფასების საკითხია ტკივილს როგორ აფასებს. თუ იტყვის 10-ია ჩემი ტკივილი, ანუ დედამიწაზე რა ტკივილიც არსებობს, ყველაზე ძლიერი ტკივილს ახლა მევგზნო, ეს არის 10. ვალდებული ვარ დაუჯერო. თუ იტყვის რომ თქვა 2-ია, 3-ია, ანუ სუსტი ტკივილია, იმასაც ვალდებული ვარ დაუჯერო. ანუ ეს სკალა უნდა შეთავაზოთ ადამიანს, რომელსაც ტკივა და მან უნდა თავისი შეფასება თქვას, რამდენი არის, შეიძლება სანახავად არ ვაჩვენოთ, შეიძლება ვკითხოთ, შენი ტკივილი რო წარმოიდგინო, 0 არის არა ტკივილი, ანუ კარგად ყოფნა, 10 არის მაქსიმალური ტკივილი, შუალედში შენი ახლანდელი ტკივილი როგორია? თქვა გითხრა რომ ახლა ტკივა 7. მე რო კითხავ, აი ამ ბოლო დროს შენ რამაც მოგიყვანა საავადმყოფოში, ყველაზე ძლიერი ტკივილი როგორ იყო? თუ გეტყვის რომ აქამდე 3-4 იყო და ახლა მაქვს 7, სხვა რაღაცას იფიქრებს,
თუ იტყვის რომ მე 9-ს მქონდა და 10-ს მქონდა, მაგრამ გადამიარა, სულ სხვა რამეს იფიქრებ, ხო? ან სიტყვაზე რაღაც ნაცლაური ჭვალი იყო, ან თირკმლის ჭვალი იყო, რაღაცა მოძრაობს, იქ რაღაც ჰიდრონეფროზი, ხანი ბერება, ხანი ფუშება, მოკლედ, ხო გესმით, ეს ჩვენთვისაც არის დინამიკისთვის გასათვალისწინებელი, რომ ეს ტკივილი ჯერ როგორია, მერე როგორი დინამიკა აქვს და როგორია იქიდან გამომდინარე, მერე ჩვენი მოქმედება უნდა იყოს პირნათელი. კერძოდ ადამიანი როგორ იტყვის, რომ ჩემი ტკივილი არის 7, ერთი საქმე გვევალება, როგორ იტყვის, რომ ჩემი ტკივილი არის 3, მეორე საქმე გვევალება. ზოგ შემთხვევაში, როდესაც თქვათ, შეიძლება ადამიანმა ციფრებზე ვერ გიპასუხოს, ან იმის გამო, რომ ენა არ ესმის, ან რაღაც დემენციური დამოკიდებულება რა მენტალური სტატუსი აქვს, შეიძლება აი ესეთი ნახატების გრადაცია აჩვენოთ და შეიძლება ამან გაჭრას და რომელიღაცა ერთ-ერთ სახეზე დაადოს, რომ მე თქვათ აი ესეთი ტკივილი მაქვს. ოღონდ ეს 4-დან 6-მდე, ეს თქვენთვისაც პირველი იქნება და ჩვენთვისაც პირველი იყო, ეს ძალიან ბევრ წყაროში ვნახე, რომ ზუსტად ესა. 4-დან იწყება ოპიოიდები. თუმცა ჩვენ არა გვაქვს ეს და იმათთან არის ტაბლეტირებული მსუბუქი ოპიოიდები, ეს არის ტრამადოლი და ნორკო, ეგეც მოკლედ ტაბლეტირებული მორფინია მარტივად რო გითხრა. და თავისთავად ოპიოიდებს რა აქვს გვერდითი ეფექტი, წამალდამოკიდებულება და სუნთქვის დეპრესია. 7-დან 10-მდე ადამიანებს უკვე პირდაპირ ოპიოიდებს თავაზობთ, პირდაპირ იმსაც გასაკეთებელ მორფს და ფენტანილს და ოქსიკოდონს. ეხლა რაშია საქმე? უყურეთ, ჩვენთან ფაქტიურად ხალხი ტკივილით რომ მოდის უკვე 7 აქვს ტკივილი, არა? ახლა დანარჩენი ტკივილი მივა ამბულატორიაში. ავა ეხოს გაიკეთებს, რა ვიცი, თერაპევტთან მივა, ნევროლოგთან მივა და ჩვენთან ახლა ემერჯენსში, ქირურგიულ მიღებაზე, რეანიმაციაში ადამიანი თუ ტკივილით მოდის, ძალიან ხშირად არის უკვე 7. ანუ ჩვენ მედიცინა გვეუბნება, რომ ამ ადამიანს ოპიოიდით გაუყუჩე ტკივილი. ესენი არის მორფინი, ფენტანილი, ოქსიკოდონი. სხვათა შორის ფენტანილს ძალიან ბევრი არ იყენებს გამაყუჩებლად და იყენებს უშუალოდ მარტო ანესთეზიოლოგიურ პრაქტიკაში ან ძილის უზრუნველყოფად. იმისთვის რა ქვია, ხელოვნური სუნთქვის ძილის უზრუნველყოფად და არის ესეთი შიში, რომ ფენტანილი ვინაიდან იწვევს რესპირატორულ დეპრესიას, ტკივილისთვის მისი გაკეთება არ იქნება გამართლება, ანუ მე ვერ გავიმართლებ თავს, ამ დროს არა. ეს არის ჩვეულებრივი ტკივილგამაყუჩებელი წამალი და თქვენ ხართ პასუხისმგებელი, რომ მე ამ ადამიანს სუნთქვა არ გაუჩერდეს. არც გაუჩერდება, რა თქმა უნდა, იმ დოზირებით, რომელსაც მოვიხმარ და როგორც გავაკეთებ. აქ იგივე არის, რასაც ვილაპარაკე ახლა ის, რომ 3 ჯგუფად არის დალაგებული და მეორე ჯგუფის დასაწყისიდან უკვე გვეძლება ოპიოიდების გაკეთების საშუალება. ჩვენ სანამ ევროკავშირში არ შევალთ, ეს ტაბლეტირებული ოპიოიდები არ გვექნება, მაგრამ როდესაც შევალთ, რა გვექნება. რო გვექნება, უნდა ვიცოდეთ მათი მოხმარება, ჯერ ჩვენ უნდა ვიყოთ მზად, უნდა მოვითხოვოთ, რომ ჩვენ პაციენტს არ ტკიოდეთ, შესაბამისად არსენალში უნდა გქონდეს ეს წამლები, რომლებიც ნებისმიერ პაციენტს, რომელიც ჩვენთან მოვიდა, ტკივილს შეუწირებს ამ გაუქმებას. დაიწყო ადამიანს და მივეცით, ამით ნარკომანი ვერ გავხადეთ, არ გავხადეთ. ეს არის მითი, რომელსაც ჩვენ ვართ საყოლილები, რომ ვიღაცამ სადარბაზოში გაუკეთა და ამით გახდა ნარკომანი. ეგრე არ მოხდება. იმისათვის, რომ ნარკომანი გახდეს, უბრალოდ წამალდამოკიდებულება დაეწყოს ადამიანს ორი ფაქტორია. ერთი სუბიექტური, შეიძლება ვთქვას, რომ მე ნუდი თუ არ დავлия, ისე არ დავიძინებ, ხო? ისეთივე ადამიანმა ჯიუტად თუ თქვა, რომ მე უნდა გავიკეთო ნარკოტიკი, ეს ცალკე ამბავია. მაგრამ წამალდამოკიდებულება რა ხდება, რა ფიზიოლოგიური მექანიზმი იწვება, მაგის შესახებ ვივსებთ, გვექნება დეტალური ახსნა, როდესაც ნარკოტიკს უკვე ორგანიზმი მას თხოვს იმისათვის, რომ რაღაც ნორმას დაუბრუნდეს, რა ნორმაშიც ჩვენ ჯანმრთელი ადამიანები ვართ. ეს ცალკე ფენომენია.
მოკლედ ერთხელ გაკეთება ან ყოველ შემთხვევაში ერთხელ საავადმყოფოში მისვლაზე რომ რამდენიმე დღე უწევს ქვეყნა და ოპიოიდის გაკეთება უწევს, ამით ჩვენ ეს ადამიანი ნარკომანად გავხადეთ, ესეთ კომპლექსი არ უნდა გქონდეთ, იმიტომ რომ დამოკიდებული არის ნარკომანად ჩამოყალიბება ხანგრძლივობაზე და დოზირებაზე. უნდა იყოს საკმაოდ დიდი დოზირება, უნდა იყოს საკმაოდ დიდი ხანგრძლივობა. და არა ის რომ მე ახლა ტკივილს არ მოვუხსნი, იმიტომ რომ ეს გახდება მერე შეიძლება ჩამოყალიბდეს, ვთქვათ 7-8 დღის შემდეგ შეიძლება ჩამოყალიბდეს. მაგაზე ცალკე სლაიდი მაქვს და მოდი მივალთ და გავარჩიოთ ეგ ამბავი. რატომ უნდა მოვიშველიო დამხმარე ადიუვანტური წამლები რომ მკურნალობისათვის. ადიუვანტი ეს სიტყვა პირველად შემოვიდა, ეს არის დამხმარე წამლები, რომლებიც სხვა ტკივილ გამოხუჩებელი წამლის ეფექტს აორმაგებს, აძლიერებს. ისეთი კარგი კომბინაცია გამოდის, რომ საკმარისი არის მინიმალური ოპიატი ან მინიმალური არასტეროიდი, რომ ესე იგი ერთად შექმნას ისეთი კომბინაცია, რომ ტკივილი იყოს დამარცხებული. სიტყვა ადიუვანტი დავიმახსოვროთ, გავარკვევთ მაგას კიდე რა და როგორ არის. მერე არსებობს ასევე ფსიქოთერაპია, ფიზიოთერაპია, მასაჟი, ვარჯიში, ყველაფერი ესენი მიმართულია ორი მომენტისთვის. ერთია რომ ტკივილი შემცირდეს, მეორეა რომ მორჩეს, გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან. ხო, ტრავმატოლოგები ეს არა ყველა. ტრავმატოლოგებმა იციან, რამდენად მნიშვნელოვანია ფიზიკური ვარჯიში გააქტიურება, იმიტომ რომ შეზღუდვა ამპლიტუდა, თუ შეზღუდული აქვს ადამიანს რაღაცა განსაცდელის შემდეგ მოხდა ოპერაცია გაუკეთდა, მერე თუ არ გაუბედა, თუ არ დიაპაზონი არ გაზარდა მოძრაობის, შეიძლება ერთი წელი ქონდეს დაკიდებული ეს ხელი და ჩათვალოს, რომ მე ჩემი ბედი ეს არის. მე რეალურად კონტრაქტურა მიიღო შეგიძლია. დიახ. მოკლედ ესე იგი დამხმარე საშუალებები ეს ადიუვანტური საშუალებები, ფსიქოთერაპია, ფიზიოთერაპია, მასაჟი, ვარჯიში, ყველაფერი სამკურნალოც არის და ტკივილის კუპირების მიზნითაც არის და მიზანი რა არის? ისევის რახან ოპიატი ვიცით რომ ტკივილს მოუხსნის, მაგრამ დოზა ცუდია ჩვენთვის, ხანგრძლივობა ცუდია ჩვენთვის, ამიტომ სხვადასხვა კომბინაციებს ურჩევთ, რომ ოპიატის დოზა დარჩეს, რაც შეიძლება ცოტა ან საერთოდ არ იყოს საჭირო, ხო? და ასეთი ძალიან ჩვენ გავხდეთ უფრო თავდაჯერებულები, უფრო როგორ გითხრათ, თამამად გამოვიყენოთ ოპიოიდები, ოპიატი და ოპიოიდი ერთი და იგივე, ოპიატი ნიშნავს მცენარეულს, ოპიოიდი ნიშნავს მცენარეულს პლუს ქიმიურად გაკეთებული ალკალოიდებს, რომელიც ამ ბიორეცეპტორებამდე მივა და როგორც ბუნებრივად გვაქვს ენდორფინები, ამ შემთხვევაში გარედან შეყვანილი ოპიოიდებით დავამარცხოთ ტკივილი, შეაქციროს ტკივილი. მაგრამ მეორე მხრივ ასე თამამად ჩვენ მსჯელობის ბოლოს მივალთ იქამდე, რომ ერთი ოპიოიდი უფრო თამამად ვიხმაროთ, მეორე რომ გაცილებით უფრო დაუმეგობრდეთ ადიუვანტურ და სხვადასხვა მკურნალობის საშუალებას. რატომ? ერთი, იმიტომ რომ გასაგებია მიზანი უნდა გქონდეს ადამიანი გვინდა რომ იყოს სინქრონიზაცია, ხო? მეორე მხრივ, როდესაც კი ატარაზე გადაყვავს ადამიანი, ეგრევე გვაქვს გეგმაში რომ რაც შეიძლება მალე მოიხსნას, ხო? თორე ჩამოეკიდოს და ეს როცა იქნება თვითონ ამოიძრობს მილს ან გაგვიბრაზდება ან მაგას ველოდოთ, არა. ჩვენი სტრატეგია არის რაც შეიძლება მალე მოიხსნას და რაც შეიძლება ბუნებრივ სუნთქვის რეჟიმს შევეწყოთ ჩვენ შევეწყოთ. მეორე ჩემი ტრენინგი არის ხელოვნური სუნთქვის ტრენინგი და იქაც ცალკე პრეზენტაცია მაქვს ამაზე, რომ როგორ მოხდეს სინქრონიზაცია და როგორ მოახერხოთ ის, რომ რაც შეიძლება მალე იყოს ადამიანი დასაექსტუბირებელი. ახლა ამას შევეცდებით ძალიან უცებ თქვა, რომ ოპიოიდური ანალგეზიას უნდა მივანიჭოთ უპირატესობა ვიდრე ბენზოდიაზეპინურ სედაციას. რატომ? იმიტომ რომ უნდა ვეცადოთ თუ გასაგებია ნეიროქირურგიული თუ ადამიანი ოპერაცია გაუკეთდა და ვიცით რომ შემდეგი 7 დღე ტვინი უნდა დაუწყდეს, იმას არ ვაღვიძებთ, მაგრამ ყველა სხვა შემთხვევაში სადაც თქვათ რაღაცა სომატური მიზეზი არ გვაქვს რომ გადავიდეთ თავის დამოუკიდებელ სუნთქვაზე, ხო? ვცდილობთ რომ რაც შეიძლება მალე დავაბრუნოთ
ფიზიოლოგიური სუნთქვის რეჟიმში. ამისათვის რა შვებით? ძილის შეწყვეტა ყოველდღე 6 საათზე ვწყვეტ ძილს, დღის განმავლობაში გვაქვს კონტაქტის პერიოდში ვცდილობთ გარემოში ორიენტაციაში შევუწყოთ ხელი და ტყივილის სინდრომი თუ აქვს პოსტოპერაციულია თუ სხვა რაღაცა მიზეზით გავუხუჩოთ ოპიატებით ან სხვა აქტიური გამოხუჩებულებით და კონტაქტი იყოს რაც შეიძლება აქტიური. და ასევე დაეწმიერებამდე უნდა გქონდეს სპონტანური სტრაილი ქვია დამოუკიდებელი სუნთქვის ცდილობები ან აპარატიდან ჩავხსნით და ვნახავთ როგორ სუნთქავს. ეს კომუნისტების დროინდელი პრაქტიკა იყო, მერე ჩაგვარტყეს ხელში არასდროს ეს არ გაბედო, სანამ ტიპსად დაწევთ ანდათან არ ჩამოიყვან 5-მდე და არ მოხსნით. არა, მოიხსნა ეგ ამბავი, ყოველდღიურად შეგვიძლია ჩავხსნათ, რომ ვნახოთ ეს კონკრეტული ადამიანი როგორ სუნთქავს. ეს მისი სუნთქვა 2 წუთიანია, 20 წუთიანია თუ 2 საათიანია. ანუ ეს სპონტანური სტრაილი უნდა ვიცოდეთ, რომ და ჟანგბადს ვაძლევთ, ტერმინით ვაძლევთ ამ შემთხვევაში ჟანგბადს და რა თქმა უნდა თვალს არ ვაცილებს ამ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ინტუბირებული ადამიანი, ხო? და ამითი ჩვენ ვერ ყვევით რა ტემპით მიდის ადამიანი და რამდენად ადვილად შეგვიძლია აპარატიდან მოხსნათ. სიპაპით ჩვენ მაგის შეფასება ხო შეგვიძლია? სიპაპს რაც შეეხება სიპაპ რეჟიმზე გადაიყვან და გვერდზე მიიხედავდა ის რომ ავტომატურად PCV რეჟიმზე გადავა ეს ვერ შეგიფასებია, იმიტომ რომ არა, თუ არ მივაქციე ყურადღება, თუ ყურადღებას არ მივაქციე, მაშინ ჯობია არასაერთოდ არ მოხსნა აპარატიდან. ეს ადამიანი არის აპარატზე, პირველ კადრში იყო ახლაც აპარატზე არის ტრაქეოსტომიური მილით სუნთქავს და გააგვიძეს იმისათვის, რომ ღამე კარგად ეძინა დარწმუნებით იყავით, ამას ღამე ძილი არ ქონდა, გააგვიძეს, ესეც გავარკვიოთ, რომ ღამე უნდა ეძინოს, დილიდან უნდა გავაგვიძოთ, მერე უნდა ქონდეს რაც შეიძლება მეტი აქტიურობა, რაღაცა პერიოდი და მერე ისე დავამშვიდოთ, დავაძინოთ და რისი თქმა მინდა, რომ რაც შეიძლება ნაკლები ბენზოდიაზეპინები. ეს ბენზოდიაზეპინების ქვეშ არ არის, ეს არის ოპიოიდების ქვეშ მაქსიმუმ. სუფთა მხოლოდ ოპიოიდების? უპირატესად ოპიოიდები, ნაკლები ბენზოდიაზეპინები. აჰა, ინტუბირებულია და საჭმელს როგორ შეჭამს, იმიტომ რომ ზონდით უნდა ჭამოს. არა ბატონო, თავის ხელით ჭამს ინტუბირებული ტრაქეოსტომიური მილით. აქცი ძღოლი მყავდა ტრაქეოსტომიური მილით და ჭამს ნომერია, ხო ის და ინტუბირებულმა ვერ შეჭამოს. თავისებური პასუხისმგებლობაა დეტალურად, როგორ ლაპის რეფლექსი როგორ აღვთ. კი ბატონო, გადაყავს. ანუ დამოუკიდებლობას რაც მალე გადაულოცავთ ძიმე პაციენტს, მით უკეთესია. და მით უფრო ადვილად მოხდება მისი ექსპრობაცია და დაბრუნება. ხმაც მშვენიერია. ტრაქეოსტომი დაუხურიათ. ის გადაკრული აქ. სკოჩი აქ გადაკრული, ხო? ხო, სხვათა შორის იქ დაკერებია. კოსმეტიკა გაკეთებული კადრის მიერ რომ არ გამოჩნდეს ის. არა, ლეიკო ქონდა გადაკრული, თუ ხუმრობთ. სხვათა შორის მითხრეს ერთ-ერთ იმაზე რომ ეს მსახიობიაო და მოინახოთ ესეც. ამაზეც მითხრეს რომ მსახიობია, არც ის არის მსახიობი და არა, ის არის ყაშკარად. მოусმინოთ რას ლაპარაკობენ, ესე იგი progressive mobility, ანუ ზარდი მობილურობის წესი აპარატზე მყოფი ადამიანებისთვის. ესე ამდენი სტაფი ჩვენ არ გვყავს. რაც შეეხება, ესე იგი, ჩემი ილეთი ესეთი იყო, რომ ადმინისტრაციასთან მოლაპარაკებით მოხდა ესე, რომ ალტერნატიული ჯარის სამსახური რო არის, ბიჭები ყავდა იმ გადიოდნენ ჯარს
და ჩვენთან მუშაობდნენ სანიტარებად, რომლებსაც ესევალებოდა ფიზიკური აქტივაცია. გარდა ამისა, აქ ლაპარაკი იმაზე, რომ ოჯახის წევრი უნდა შემოიყვანოს. ოჯახის წევრი და დაიხმარო ესეთ სიტუაციაში, როდესაც რეანიმაციაში? ჩვენი ოჯახის წევრები შემდეგ განაცხადებს ხოლმე. ეს ახლა მაპატიეთ როგორც რამდენთაც მე ვატყობ, არის ინდივიდუალური პალატები. საერთო დარბაზში პატრონები რო შეიყვანო, იქნება ბაზარი. ყველას რო ორ-ორი ანუ ყველას ახლა დიდ რეალიას და ჯარის მასალით გადარგენას მოახერხა, მაგრამ თითო ადამიანს თითო რაღაცა ესეთი გამონათება რომ ვაღირსოთ, კარგი იქნება. ეს ინტუბირებულია, ახლა ესე რომ დაატარებენ? ოროტრაქეული ინტუბაცია. ანუ ოროტრაქეული ინტუბაციით შეგიძლია გააღვიძო კონტაქტო, ეს არ ნიშნავს რომ დაიხრობა და ხელით მოხდება. არა. თავისთავად ამას რაღაცა ფონი აქვს ოპიატის შექმნილი. შეიძლება აღარც აქვს შექმნილი ოპიატის ფონი. მაგრამ ჩვენება იმისთვის მინდა რომ ხო ეს ანუ თანმიმდევრობა ახლა დაიწყეს თანმიმდევრობა. დავიწყეთ იმის რომ პირველ გვერდზე ბრუნვა. გვერდზე 6 საათში ერთხელ იქნება თუ რა ვიცი 8 საათში ერთხელ და მუცელზე წოლახო საერთოდ ზღაპარია ძალიან კარგია ფილტრებისთვის ძალიან კარგია, ოქსიგენაციისთვის ძალიან კარგია. ფილტვის პრობლემებიდან გამოსვლისთვის ძალიან კარგია. მუცელზე წოლა. მუცელზე წოლა. ფაქტიურად აუგებს როგორც ვენტილაციას, ასევე პერფუზიას, იმიტომ რომ პერფუზია ბეჭედში არის გაცილებით მეტი, ვიდრე წინ. ანუ ნებისმიერ მაპატიეთთან ჩაგეკითხებით. ნებისმიერი სტატუსის პაციენტზე ლაპარაკი და ჩვენ ახლა მაგას ძირითადად დისტრესის მქონე პაციენტებში ხმარობდი და ნებისმიერი სიმძიმის პაციენტთან უკმარისობის შემთხვევაში. არა მუცელზე ოპერაცია. სულთქვის უკმარისობის. ხო, თავისთავად. ხო, ახლა პოსტოპერაციულად მეზობელიტერიაციას ერთი მომენტი დავუმართეთ. რაღაც მინდა დავაზუსტო. დიახ. მაგალითად ოპიატებით ვაპირებთ ღამის განმავლობაში დიდი საათამდე სინქრონიზაციის მიზნით პაციენტის დაზიანებას. ღამე ბენზოდიაზეპინებით დავაძინეთ უმეტესობა. უპირატესობა. ეს გავიგე რომ ოპიატებით მხოლოდ ოპიატებით როგორ არა, მხოლოდ ვისი ჩვენ თუ კი, გარდა როგორც მანქანას აქვს გაზი და დექსტორზე რა არის? გადასარევი აზრის კარგია. ახლა მე თუ შეიძლება პატარა კომენტარს გავაკეთო. ძალიან ბევრი შემთხვევა მაქვს აპარატიდან მოხსნის, თუმცა ისეთი ვიგია. კარდიომიოპათია დღეს მოხსენია ყველა პაციენტებსაც 1 საათი CPR-ს უტარების, მორბიდული ზონა, დისტელის სინდრომი, პნეუმონია, ვენტილატორ ასოცირებული ასპირაციით შემოვიდა პაციენტი, ველოდებით და თვალყურის ენტეროფაქტორი ამოიწესა ძალიან რეზისტენტური. ყველაფრისგან მოიხსნა, ყველაფრისგან ჩაიხსნა, მეოთხე ნებისმიერ შეშუპებით და 150 კილო. გუშინ გავათავისუფლე აპარატი. აპარატიდან მოხსნამდე მე პაციენტებს ვამბობ, ზუსტად ეგრე ვაკეთებ. დღისით არ ვაზნებ და ვეუბნები, რომ ეს მილი ამან გადაგააჩინებს და რას მივახსენე იცი ყველა პაციენტს რეხვეწები ამომაღებინეთ. ხელები გახსნილი მაქვს ვააჯიშობენ თვითონ თავისი ზუსტად ოჯახის წევრებს ვისწრებ მაგ დროს და ვამოწმებ რას. ეს არის კომპლაიენსი, ეს არის რეზისტენტობა. თუ კი კომპლაიენსი რომ უზრაც ნაბიჯი არც კი ვესწრებია ექსკლუზივა. შეუძლებელია უბრალოდ ეგრევე წავა რესტრიქცია. ამიტომ სანამ მოხსნი პაციენტს უნდა ნახო სპირომეტრია როგორ მოცულობს, რა მოცულობა, როგორ არის სასუთხი მოცულობა, როგორ არის არჩენი მოცულობა. პლუს ამას რენტგენზე რა ხდება, კატეზე რა ხდება. იქეთ ანალიზებში რა სურათია, ძალიან ბევრი რაღაცას აქვს მნიშვნელობა რა. სანამ მივარ იქამდე რომ უკვე პაციენტი გადავიყვანე მოხსნის რეჟიმში. ძალიან კარგი. არა, მე ვიზახი თუ ეს გამოსtildeება ვინმეს რამეში ახლა შეიძლება ამაზე ვისაკეთებ პოლიტიკაგანი, მაგრამ ვართ შეკრებილი რომ აი ესეთი გამოცდილება გავიგოთ რომ ეს არ არის თეორია, ეს არის რეალობა და ეს არის რეალური წარმატება და ტრიუმფი, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი მომენტები, მაგრამ რაღაცა ერთადერთი ხო ყველაფერი მომეწონა რაც მოვიდა ფაქტურად რაღაცა საფასავყვევი ხო მიდასპორტი მაგრამ მეორე მხრივ კიდე ერთი ესე ვთქვათ სურვილად და ჩათვალეთ გვერდზე გიგევართ კონკრეტულ ადამიანთან კომპლაინს შეიძლება 50-ზე დაბალი იყოს და მაინც მოგიწევს მოხსნა მოგიწევს რა მაინც გაამართლოს მოხსნა არის ესეთი დამოკიდებულება რომ შენ თუ მოხსნა რეინკუბაციები ბიოგრაფიაში არ აქვს, ესე იგი შენი პაციენტები ზედმეტად რჩება აპარატზე, ზედმეტად რჩება, ესე იგი ვიღაცები ისეთები ხდება, რომელიც არ უნდა მომხდარიყო.
ანუ გარის პოლიში გარის კიდე რაღაცები აღარ პარციალური წნევა ნახშიროჟანი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რაღაცებია რა, ერთი 30 პარამეტრი მაქვს, რომელიც ყველა თუ არ გავიარე გამოცდილი. ის უსაფრთხოა და ექსპლუატაციამდე შეშუქებული თუ არ არის გარკვეულად და ასე შემდეგ. ბევრი ნიუანსებია რა. გადასარევით დიდი სიამოვნებით ვიმსჯელებდით მაგთანაზე რომ არ გქონდეს დღეს ახლა pain management-ის ტრენინგი. მაგრამ მაგიტომაც მინდა რა, ეხლა უყურეთ პირველი ეტაპი იყო რა, გვერდზე გადაბრუნება, მეორე ეტაპი არის ფეხების ვარჯიში, მესამე ეტაპი არის უყურეთ გავაგრძელოთ. მაპატით სანამ გავაგრძელებთ მინდა ჩაგეკითხოთ რაღაც ის ანუ მუცელზე დაწვენას, პრონაციაში დაწვენას რა შემთხვევაში ანუ დადებითი შედეგი ანუ გამართლებული რა შემთხვევაში შემთხვევაში როცა ოქსიგენაცია პრობლემაა. თავისთავად იქ თავისთავად მეორე ნებისმიერ შემთხვევაში როცა ატელექტაზირებული და იმბიბირებული რაღაცა ქსოვილი გვეღულება ფილტრში. ნებისმიერ შემთხვევაში პრაქტიკულ გამოცდილებაში რამდენად გამიშენებია კი კარგი შედეგებია COVID-მდე დავიწყეთ გუდუშაურში მახსოვს ავსტრიიდან ჩამოვიდა ექიმიდან ARD-ზე დავიწყეთ და მაშინ კონკრეტულ ავადმყოფზე გაამართლა და მე მაინც ვთქვით რომ არ აქვს პერსონალი და მოდი შევეშვა მე COVID-ის დროს ფაქტურად ყველას ვატრიალებდით და ახლა ჩვეულებრივ ყოფა ცხოვრება ბრონია ჩვენ რესპუბლიკურ საავადმყოფოში სასწაული შედეგები ჰქონდა პრონაციაში უყურეთ მაგასაც გამოცდილება უნდა პრონინგი ესე იგი პირველი 3 წუთი იწვევს გაუარესებას რატომ იმიტომ რომ ბენეფიტები მიღწეული არ არის არც ის სითხე არის ჩამოცლილი იქიდან ანუ დახურული ფილტვი ატელექტაზირებული ფილტვი ისევ ატელექტაზირებულია და პირველი 3 წუთი სანამ გრავიტაცია იმოქმედებს და იქ ჰაერი შეძვრება ეს ადამიანი არის აგზნებული თუ კარგად არ დაილაპარაკე თუ გვერდზე არ მეუჯექი თუ სედაცია არ გაუკეთე თუ მორფი არ გაუკეთე ან რაღაცა სედაცია არ შეიძლება ესე თვალში ყურება ჭირდებოდეს რომ აქ ვარ მოითმინე ასე თუ არ გადაატარე ის 3 წუთი არ გაგიჩერდება და თუ არ გაგიჩერდა მე 2 წუთი პრონინგს აზრი არ აქვს იმიტომ რომ ენერგეტიკული დანახარჯი იმდენი ექნება რომ მოკლედ ვერ წავა მაგ გზით და ამ დროს თუ შეეგუებას პირველი 5 წუთი თუ შეეგუება უცებ ნახავს რომ სატურაცია მოიმატებს 7-ით 10-ით 7-ით რომ მოიმატოს რამხელა ხეირია და მე თვითონ იციან და მე თვითონ თხოვლობენ და გეხმარებიან მაგ საკითხში 6 საათზე მეთხანს აყოვნებდით? ჩემ პრაქტიკაში 6 საათზე თუ ადამიანი ყავს პრონინგში ესე იგი ის კომაშია კი ოდნავ მაინც გონზეა და მით უმეტეს ინტუბირებული თუ არა ინტუბირებული ავადმყოფებზე ძალიან ეფექტურია არა ინტუბირებული ინტუბაციას რო გადავრჩეთ აჰა კი ბატონო შესაბამისად და დაასრულეთ ხო აი ეს შემონათვალი რა შემთხვევაში გაწვენთ პრონინგში ერთი ვიდეოს ჩვენება მინდა კიდე იმისათვის რომ ეს მახიარულმა კაცმა მითხრა რომ ამ ვიდეოებზე შენო ისეთი ყავდა მსახიობებიო და მოდი ესეც ვნახოთ სულ 3 წუთიანი ну რა თქმა უნდა ღმერთს ემადლიერება და იმას თავის თავის ეკლესიის საწსოსი რელს იქცევა ეს არის მის მეუბნები ანამნეზში ანუ რა მოხდა? ინსულტია რა სავარაუდოდ სალოს დაწერა ნატალია გააქტიურებას აქ უაღრესად დიდი მნიშვნელობა მაგრამ მართლა პერსონალის დეფიციტია და ძალიან
სანამ ჩვენ არ გვეყოლება თითო ავატყობზე ორი რეინჯერი, ასე ვთქვათ, რომ აბურთავოს, ესეთ რეინჯერები ვართ ჩვენ. არ გვეკადრება? კადრებაზე არ არის. კეთებია კიდე. ვიკეთებია, მაგრამ ძალიან შრომატევადია. როდესაც ერთ ექთანს 4 პაციენტი ყავს. უმცროსი არ ყავს და ექიმს 16 პაციენტი ყავს. პირდაპირ ვთქვათ, არარეალურია. არა, არარეალური არ არის, რეალურია. ეს შეგვიძლია 7 პაციენტი რო ყავს დღეში, ხო? ან 14 პაციენტი რო ყავს ორ დღეში, ხო? ან 7 პაციენტი დღეში მაინც. ის 7 პაციენტი დავიაროთ და ესეთი რაღაცა გავუკეთოთ. ორი ექთნით? ორი ექთნით. ჩემმა აგვიჯანხდება ექთნები. რომელმაც რეანიმაციაში მასწავლებელმა რომ გამოცდილმა ექიმმა, რომელიც დამკვდა ესეთი რაღაცა მკითხა, რომ ექიმის შენი მთავარი მტერი ვინ არის? რომ მე აუცია ხელი ვიცი პასუხი მეთქი, იმიტომ რომ მაშინ პედიატრიაში მუშაობდი და ვიცი მართლა საშინელი იყო პაციენტის პატრონებთან ურთიერთობა, პაციენტის მშობლებთან, რომელიც სულ გაცნობდნენ, რომ არასწორი გზით წასულიყო. არა, ეგრე არ ახსნეს. შენი მთავარი მტერი არის ერთთან, რომელიც სულ გიცვლის ტაქტიკას, სტრატეგიას და გადაყევხარ თავის გეგმას. არაფერი ის სახლიდან გამოვიდა, სახლში მივა. იმ შუალედში ერთხავას მუდანოს და ეგ საქმე გააკეთა. ჩვენზე, იმიტომ რომ იმის ბედი ჩვენზე. იმ ადამიანების ბედი, მოკლედ აი ესე დამთავრდა ამ ადამიანის გააქტიურება და იმის ჩვენება მინდა რომ აი ამ 3 ვიდეოს ნახვისას ნახავთ რომ ესე იგი იმ მომენტში როცა გააქტიურებული იყო ის არ იქნებოდა ბენზოდიაზეპინის ზემოქმედების ქვეშ. ის იყო თუ მაინც და მაინც ოპიატის ზემოქმედების ქვეშ, მაგრამ ოპიატიც რომ არ იყოს არც ეგ არის გამორიცხული. თუ ჩვენ დავადექით თავზე გარემოში ორიენტაცია ვასწავლეთ, თუ დროში ორიენტაცია ვასწავლეთ, თუ მოუყევი ეს მისი მდგომარეობა რა არის, როგორ არის, რა საითკენ მიდის, ანუ დაუმეგობრდით, სახელით მივმართეთ, სახელი ჩვენი გავაგებინეთ, პასტა მივეცით, დავაწერინეთ რაღაცა მისი შეკითხვებით. ანუ არც ოპიატი არ დაჭირდება. ზოგ შემთხვევაში ეგეც ზამთრ დაჭირდება. გადასარევი კაი ეფექტია 1 მილილიტრი მორფი მაქვს ხოლმე და იმ 1 მილილიტრს ტიტრაციულად ხმარა 24 საათის განმავლობაში. ოპნის. აპარატზე პაციენტი. განმარტება რამდენად უხერხვალა. მაშინ შეგიძლია ესეთი ვარიაცია მოიგონო, რომ თითო ბონუსად უბრალოდ ტიტრაციული გაკეთებული ყველა ჩადიშვა. ანუ საქმეს არ გიკრძალავს. საქმეს ანუ მე კანონი მართლობს უფლებას რომ მე ტიტრაციულად გავუკეთო, ამას ვერ იტყვი. არა, უბრალოდ გაფორმება არის გართულებული. ჩვენ როგორც პიანინოზე არის 7 რაღაცა კლავიშა, ისე ჩვენც რაღაცა კლავიშები გვაქვს. ბიოლოგია არის ესე ყოველდღე და უყურეთ რომ ამ შპიცში რა არის, რომ მასე გაზარებული თქვენს კითხულს მასე ვაკეთებთ და ანუ ბატონო სამცირებული რეანიმაციაში დავაგიშვებთ. ბატონო გიგა 24 საათში ერთ მორფზე შეიძლება გყავდეს ინტუბირებული პაციენტი. თუმცა ზოგშემთხვევაში თუ ესეთი კონტაქტური პაციენტია, საერთოდ ოპიატის გარეშეც კი შეიძლება იყოს დღის განმავლობაში და მე რაღაცა სედაციას გავუკეთე. არა აპარატებზე ვსაუბრობთ ახლა? ჩვენ? ორივეს ანუ არ არის. აპარატზე ყოფნა არ არის, როგორ გითხრათ, აუცილებლად მედიკამენტური რაღაცა პანჯარა, როის პანჯარა, როდესაც უნდა გააქტიურდეს, ნახეთ ხო? იმ დროს არაფერი არ მოგვეცხოვება და ჩავთვლით რომ ამას არ ჭირდება, სედაცია ჭირდება. თუ არაფერს არ აფუჭებს, შემიძლია საერთოდ ოპიატის და
დიაზეპინის გარეშე მყავდეს 24 საათი აპარატიანი პაციენტი. ანუ ჩვენ ძალიან იმას ასეთი სიტუაცია გადაქცეული და ჰემოდინამიკა ფსიქოლოგიური მომენტი დროში ორიენტაციაც და არა, მაგას არ ვითვალისწინებ, ანუ უბრალოდ ძილი კარგი თუ აქვს, ტკივილი თუ არ აქვს, პაციენტი აპარატზე კარგად არის სინქრონიზირებული და ფორმალური მოთხოვნის თვალსაზრისით ამის ვალდებული. თუმცა აგერ ბატონმა ახსენა დექსდორი დასარევი წამალი რომელიც ძანძვირით არა მარტო იდეალური არამედ აღმოჩნდა ანალგეტიკიც კი ბატონო ინტრათეკულურად შეყვანილ სიტუაციებში ძალიან კარგი როგორც ანალგეტიკი მუშაობს კომბინირებული რომ თქვით ეს მულტიმოდალური მიდგომისთვის დექსდორი ასევე ძალიან კარგია და ნუ მოკლედ ვირჩევთ რომ თუ არა გაქვს საავადმყოფოში მოითხოვოთ იქონიოთ იმის დროს კოვიდის დროს 150 ლარი და ერთი ამბულა პატრონს უნდა იყოს ეხლა ყიდვადია მე მგონი 15 ლარი ღირს და ესე კაიებთ ესე ეს გადაგიფარავს ერთი ამბულა ვერ გადაგიფარავს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგი საშუალებაა ზიანი ვიღანები აქვს მაგაზე ახლა მაგალითად დექსტორი თქვათ ინტრავენური ანესთეზით მართვა პაციენტს ნუ კატლაკ შევედით და თქვათ კეთდება ანევრიზმაზე კოლიგი წარმოუდგენელი პროპორციით და პენდანით ვერ დაემორჩილებ პაციენტს და ეგ ჭირდება ხან 80 მილას ნება ხან უცებ 150 და მე ისე ფინანსური ასპექტიცაა ძვირია და მე ბოლო მომენტი თქვათ რა დიდად საოპერაციო შეკავდეს როგორც ქცეურა ჩაკეტა თითქმის 100% ნეიროქირურგიული პაციენტები პირდაპირ წნევა-გარბის ზემოთ და ქირურგი ხელებშიც ამ აი ჩემი ნამუშევრა შეიძლება წყალში ჩაიყავს. იდეალურია დექსტორი თუ დაამთავრებ ოპერაციას, დატოვებ დექსტორი 0.6-0.8 მიკროგრამზე საათში ტემპით. ამის გამოხდა საკმაოდ მარტივია. იდეალურია წნევა არ გაიხანება რა. კი ბატონო. და ბოლოსო პაციენტი იღმისებს, ყველა საინტერესო რა იცი, ჩამოდიხარ 0.8 მიკროგრამზე, ანუ 50-ში გაზრებული ეთიანფრე 4 თუ შევა, ან 5 და რომ აექსტუდიო ვიკითხებო, ესე თუ გამიკეთო, შეიძლება ფენტანილი დაკეთებული იქონდეს 5 საათისი. გიმცირებს 60% ფენტანილის მოხმარებას. ასევე იდეალურ სინქრონიზაციას გაძლევს აპარატთან. ფაქტურად თქვენასაც ჯეროთ ეს დაწერილი მქონია, უყურეთ აიგურეთ მიწერია VS ანუ versus რომელი ჯო ოპიოიდი და ბენზოდიაზეპინი ჯობია თუ ოპიოიდი და დექსტრომეტაზონი დექსტორი და ნუ ნამდვილად იმ ეტაპზე როდესაც გვინდა რომ დამოუკიდებელი სუნთქვის სინქრონიზაცია გქონდეს დაუბრუნდეს აქტიურობა და რაც შეიძლება მალე დაექსტუბირდეს ეს რეჟიმი მშვენიერი არის თუ ზოგჯერ არ არის საკმარისი სვათშორის ინტელექტზეც არის მომზადებაზეც არის მენტალური ნაზვისთვის 6-8 საათამდე ზის აქტიურ ქირურგიულ ფაზას რა ძალიან მაგარია. თქვა გაეჭედა ქირურგი და პრობლემა დააინტუგრა 8 საათამდე ინარჩუნებს სუფთა ქირურგიულ ეფექტურობას. კი ბატონო და ეს ინტრათეკულურად ოპნის 5 მიკროგრამი. კი ბატონო. მეტი არ უნდა. ინტრათეკულურად ხო სპინალურში რომ ფენტანილისურებენ დავაკეთებ მაგას გასილანი ფენტანილის ახანძებს მაგრამ ფენტანილი ახანძებს 4 საათამდე ეს კი ხანძებს 8 საათამდე რა. მე მოტაური ბლოკი შეიძლება ცოტა მზოვას ამოდის მაგრამ ანალიზის სპეციალისტი ეხლა რომელი საათი შემოგვივიდა ესეთი ადამიანი, რითი განვასხვაოთ, რომ ეს არის პიჭის არტერიის თრომბოზით გამოწვეული ტკივილი. უცაბედი ძლიერი მჭრელი კორელირებს პლევრის მოძრაობას. პლევრალური ტკივილი აქვს, იმიტომ რომ როგორც ინფარქტი ხო, პიჭის არტერიის ინფარქტი თუ მოხდა, ანუ რაღაცა უბანი დარჩა სისხლის მიმოქცევის გარეშე, პლევრამდე მივიდა ფილტრის რაღაცა უბანი, რომელიც იკვებებოდა ამ სიძაღვით, მივიდა პლევრამდე და ტკივილი გამოიწვია. შესაბამისად პლევრალური ტკივილი ექნებოდა, ხველა აქვს როგორი. კაფიანი და სისხლიანი, ხო? და ნუ შეიძლება ახდეს ცნობიერების შეცვლა, ცნობიერების კარგვის ეპიზოდი, მომენტი და ნუ დასაწყისი, ხო, უცაბედი
დასაწყისი ტყვიეს გავარდნასავით, იმიტომ რომ ეს თრომბით გაეჭედა უცამედად. აქ ხატია რომ თითქოს არტერიაში დაიძრა თრომბი, ეს თრომბი წამოვიდა სავარაუდოდ ქვედაკიდურებიდან, ხო, სავარაუდოდ. შეიძლება ყოფილიყო მოცემციმე არითმიის დროს მარჯვენა წინაგულიდან. ეს არის თრომბები და ვეძები ძალიან დიდი თრომბი მქონდა ნანახი ვიდეოზე, დაახლოებით ცერის ხელა თრომბი, რომელიც აი ესე ამოიყვანეს ოპერაციულად, ინტრაოპერაციულად გადააგდეს, ანუ აორტა თითქმის დაკავებული ქონდა, აორტა ფილტვის არტერია ქონდა თითქმის დაკავებული. ის ვიდეო ვეღარ ვნახე, მაგრამ ესეთი ფოტოები ვნახე, რომელშიც გაცილებით პატარაა, მაგრამ ეს ყველა არის ფილტვის არტერიიდან ამოღებული ინტრაოპერაციულად ამოღებული თრომბებია. შესაბამისად, წარმოიდგინეთ, რამდენად კეტავდა, რამდენად დიდ უბანს დაეკარგა სისხლის მიმოქცევა ეს თრომბები, რომ ჩაეჭედა და მეორე მხრივ ეს ადამიანი ადგილზე არ მოკვდა, ოპერაცია გაკეთდა, შესაბამისად დანარჩენმა ფილტვა სიცოცხლე შეუნარჩუნა და ოპერაცია შესაძლებელი გახადა. ნუ შედეგი ფიზიოლოგია ვიცით, მარჯვენა მხრივ გულის უკმარისობა ვითარდება, იმიტომ რომ მარჯვენა გული ზოგადად სუსტია, იმიტომ რომ პატარა საქმე აქ ფილტვში უნდა გადაისროლოს და არა სხეულში და შესაბამისად კუნთით სუსტია, ის ფილტვი ისედაც ხაეროვანია, იქით იწოვს ხანდახან ჩასუნთქვისას სისხლს, ასე რომ რო შეადარო ერთმანეთს ეს მარჯვენა გული და მარცხენა გული, მარცხენა გული არის მარჯვენადან წინა ღობა დახვდა, გაიზარდა, გადაიწია და ეს ორი პარკუჭი თითქმის თანაბარი გახდა. ანუ უცნაურობა ის იყო, რომ თითქმის თანაბარი გახდა მარჯვენა პარკუჭი და გაუტოლდა მარცხენას და რა მოვიდა იმას სექტუმს, ანუ პარკუჭთა შორის წგიდეს. წგიდე ორივე მხრივ წნევის ზემოქმედების შედეგად დაპატარავდა, შეიჭყლიდა. ეს ყველაფერი დაინახა ვინ? ეხოსკოპიამ, კარდიოეხოსკოპიამ დაინახა. ნუ ჩავთვალოთ, რომ კარდიოეხოსკოპია გვაქვს და პირველივე წუთზე, როგორც კი შემოვიდა ესეთი ავადმყოფი, გავუკეთეთ. თუ არა დიდი დავინახავთ. დიდი ზომის ემბოლია თუ არ არის. ნუ ესე იგი ტენდენცია მაინც აქეთკენ იქნება, რომელიც ჩვენ რეანიმატოლოგებმა ძალიან უხეშად ავწერეთ და კარდიოეხოსკოპისტი უნდა მიხვდეს. ხშირად ხდებიან კიდევაც, მაგრამ ხშირად ვერ ხდებიან და ამიტომ საჭირო ხდება რადიოლოგიური კვლევა კონტრასტით და კონტრასტი მერე იქ სიძარღვში რომელიღაცა სიძარღვის დახშობას იპოვის და დიაგნოზი ვიცით. მაგრამ რა ხდება თუ მასიური თრომბოზია? თუ ამ ადამიანზე იტყვის, რომ მე აქ ფილტვის არტერიის თრომბოზი მაქვს, ერკვი და მოდი გავაკეთოთ კონტრასტი, ეს ადამიანი მოგიკვდება, იმიტომ რომ ჰადაჰა უკვე კვტარია, იმიტომ რომ წნევა 60-40-ზე აქვს. ვერ გააკეთებ. ამ შემთხვევაში ეხოსკოპია საკმარისი არის. თუ ეხოსკოპიაც არ გვაქვს, რა ვქნათ? მაშინ უნდა ანამნეზს ჩავეჭიდოთ. ანამნეზში რაღაცა გვექნება ხელმოსაჭიდი, მაგალითად ოპერაცია, ხო? ხო, კიდევ ერთი საკითხი, რომ ესე იგი კორონარული უკმარისობის ზოგადად სისხლის მიმოქცევა ნელდება ასეთ დროს, იმიტომ რომ რახან ეს ერთი დიდი წრე არის, სიგმამულოში ორი წრე ხო არ არის, ერთი წრე, ერთი ნაკადია, ხო? ფილტვისკენ მიმავალი ნაკადი თუ შეყოვდა, ესე იგი ყველა ნაკადი შეყოვდა. ესე იგი გამომავალი მარცხენა ნაკადი შეყოვდა, ესე იგი კორონარული არტერიული სისხლის მიმოქცევაც შეყოვდა, ესე იგი იშემიური სიტუაცია უკვე გვაქვს მიოკარდში და ესე იგი ჩაირთო მანკიერი წრე, ფილტვი თავის საქმეს ვერ აკეთებს, ჰიპოქსია და ჰიპერკაპნია, რომელიც თვითონ იწვევს ვაზოკონსტრიქციას. ანუ რაც ისედაც ჰქონდა ადამიანს იმ დაავადების გამო, თრომბის გამო, მე ჰიპოქსია ეს ყველაფერი გააორმაგა და მიდის ადამიანი სიკვდილისკენ. ჩვენ საუბარი გვაქვს მასიურ თრომბოემბოლიაზე, ფილტვის მასიურ თრომბოემბოლიაზე, რომელიც ალბათ გაგიგიათ, გავწერეთ ავადმყოფი, ფაშფაშა ქალი, ჰაეროვანი კოცნით წავიდა ჭიშკრამდე წაიქცა მოხდა. ხო,
ქონიათ ესეთ შემთხვევები. აი ზუსტად მაღაზია ეგეთ შემთხვევები. აი შემთხვევა ესეთი შემოვიდა ქალი ობიექტური პარამეტრებით 42 წლის სულფა 54 სატურაცია 80. მოდი ჩავერთოთ ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ გავყვებით მე ამ კონკრეტულ ერთ ადამიანს. ესე იგი 42 წლის პაციენტი ყავს 70-40-ზე წნევით საშინელ მდგომარეობაში მოგეხსენებათ პულსი 138, სატურაცია 81, ქოშინი 34. დაიწყო ტკივილი მკერდის არეში. როგორი ტკივილი ყოფილა, გახსოვთ? პლევრალური დაწყებული როგორ? უეცრად დაწყებული ძლიერი ტკივილი აქვს, შეიძლება არ ქონდეს. ანუ ტკივილი არ არის აუცილებელი და ფირფის არტერიის თრომბოზები ბევრი ბინახია, რომელიც საერთოდ ტკივილის გარეშე არის, იმიტომ რომ პლევრამდე თუ არ მივიდა სიკვდილი, უჯრედების სიკვდილი და ინფარქტი და პლევრამ ხახვინი თუ არ დაიწყო, შეიძლება არ ქონდეს ეს ტკივილი. და იყოს როგორც ინფარქტი და ინფარქტი არც ტვინში იწვევს ტკივილს, არც გულში იწვევს ტკივილს, იწვევს რაღაცა სიმძიმე, სიცივე, სიმხურვალე, რაღაც ირადიაცია. ყოველ შემთხვევაში გაცილებით ნაკლები ტკივილი ექნება ვიდრე ინფარქტს. არა, ეგ არ არის ფაქტორი, რომ სწრაფად განვითარდა. სწრაფად ეგრე პერიტონიტის დროს, რა ქვია, ხანჯლისებრი ჩარტმა შეიძლება 3 წუთში გითხრას, რომ ეს ტკივილი არის ხანჯლისებრი ტკივილი. არ არის ტკივილი, იმიტომ რომ ანუ ინფარქტია, ხო? შოკი განვითარდა და ტკივილი აღარ არის. ინფარქტის დროს ტკივილი გაცილებით პატარა ქსოვილია. დაზიანებული რომ იშემიის გამო იყვიროს ვიდრე ამის დროს. ამის დროს გაცილებით დროს ხო ემბალია ანუ ორივე შემთხვევაში რა მოხდა? სისხლის ნაკადი გადაიკეტა, იშემია ფილტრში თუ ამ ხელა უბანია, მიოკარდიუმის ინფარქტის დროს პატაცინა უბანია. ხო ამიტომ მიოკარდიუმის ინფარქტი რომ გინდა თუ არა ტკივილი იყოს არა ვართ ეგრე. ამ შემთხვევაში გაცილებით მეტი არგუმენტი რომ ტკივილი იყოს, მაგრამ ესეც არ არის აუცილებელი რომ ტკივილი იყოს. ვიზილი გიძდება სწრაფად, დიასპადომეგალიას, პლენომეგალია და ეს უწევს საკონსერვებულ ტკივილს. კი ბატონო, თუმცა თუ არის აი ჩვენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც ჰემოდინამიკურად 70-40-ია, კი ბატონო, ეგეც შეიძლება პარალელური სიმპტომატიკა იყოს, მაგრამ გაუძლია ადამიანს, მაგამდე რა უძლია გაუძლია ასე ვთქვა და მცირეწრე როგორც ვთქვით სისხლის ცირკულაცია შენელდა, რომ შენელდა გასაგებია, გაიბერა ყველაფერი რაც იბერება, ესე დროს კაფსულები გაიბერა. მოკლედ ესე იგი ეხოსკოპიური ნიშნები ვთქვით, რომ ესე იგი მარჯვენა გული გადიდდა, ძგიდე დაპატარავდა, წნევა დავარდა 70-40-ზე აქვს. რა თქმა უნდა, ესეთი ადამიანი იქნება საშინელ ფსიქოლოგიურ განწყობაში. ხდება ფაქტიურად, ხო? ხო, მეორე ამბავი რომ ზოგადად მარჯვენა გულის უკმარისობა ძალიან იშვიათია, მარცხენა ბევრია, ეს ხშირია, იმიტომ რომ მარცხენას რამხელა საქმე აქვს გასაკეთებელი და ხშირად იღლება და ხშირად ხდება როგორც ინფარქტი, ასევე კარდიომიოპათია და რაღაცა. მარჯვენა გულის უკმარისობა მეტი საიდან უნდა იყოს, ესე იგი ფილტვის არტერიის თრომბოზიდან უნდა იყოს. ანუ წინ დახვდა, წინააღმდეგობა რაღაცა, ხო? კისრის ვენების გადაბერვა და მახასიათებელი არის მაგის. და ანამნეზი ორი კვირის წინ გავუკეთდა ოპერაცია წვივის ძვლების დამსხვრევი მოტეხულობის გამო. ძვლების ფიქსაცია შტიფტით ძირითადად წოლიერი მდგომარეობაშია. არც განსაკუთრებით მსუქანია, არც განსაკუთრებით ჩაწოლილია ეს ადამიანი, მაგრამ აი ესეთი ანამნეზი აქვს და უცაბედად განუვითარდა, წნევა დაუვარდა, ქოშინი აუვარდა, სატურაცია დაუვარდა, მოვიდა ჩვენთან. დაუყოვნებელი რეაგირება რა გაქვს? ვინაიდან მან კი არის წრის სიტუაციას აუარესებს ჰიპოქსია, პირველ რიგში ვაძლევთ ჟანგბადს. ეს ჟანგბადი უნდა მივცეთ ვაზოკონსტრუქცია რო არ გააყრმავოს. სიპაპი, ბაიპაპი, ნაზალური ჰაიფლოუს სახით ოღონდ საჭიროა იმდენად ისეთი ნაკადი უნდა გქონდეს, რომ არ გამოიწვიოთ ჰემოდინამიკური ეფექტი. ჰემოდინამიკური ეფექტი როდის ექნება? ზოგადად პიპზე რა გვიშენია? პიპი რაც უფრო მაღალია, მით უფრო პრედატირთვა შემცირებულია და შესაბამისად წნევა შეიძლება დააგდოს. ამ შემთხვევაში წნევა ისედაც დავარდნილი, ჰემოდინამიკურად კატასტროფაა. თუ წნევა ჩვენ გარეთ გულს გარეთ წნევა გაუზარდეთ, იმ
გულში რაღაცა სისხლი რომ შედიოდა ხვეწნით, ხო ახლა ის სისხლიც ვერ შევალ, შესაბამისად გარედან წნევა თუ მივეცით, ამ შემთხვევაში მოგვისპია მთელი ჰემოდინამიკა და შეიძლება მოგვდეს მაღალი წნევით ჰაერის მიცემისას. აი ბაიპაპის დროს შეიძლება ფილტვი კარგად აუმუშაოთ, მაგრამ ჰემოდინამიკა გავაჩენოთ. ამიტომ ოქსიგენაციის პარალელურად ვაზოპრესორებით ნორეპინეფრინით უნდა გავზარდოთ სისტოლა 120-მდე, ძალიან ბევრი 120, ხო? ესე იგი 70 ქონდა სისტოლა და 120-მდე გავზარდოთ. ანუ ვერ გაბედავ ზემოდან ამ მანკიერი წვის გახსნას ჟანგბადის ოქსიგენაციის გაძლიერებით, სანამ წნევას ვერ გავდის. ამიტომ პარალელურად ორივე ერთდროულად ხდება. ერთი რომ რაც შეიძლება სწრაფად აძლევს ჟანგბადს, ოღონდ აძლევს, რაც შეიძლება დამზოგავად წნევის გაზრდის თვალსაზრისით და პარალელურად ადრენალინური მეტიკებით, ნორადრენალინით სისტოლურ წნევას მიზანი არის რომ მაპი, ანუ საშუალო არტერიული წნევა იყოს 80. თუ ამას ვახცევთ, ხო კარგია, გადაგვირჩევნია ფაქტიურად, თუ არა და მივიდივართ საოპერაციო, გავამბობთ. კურნალობა პირველ წუთებში რა არის? აზოტის ოქსიდი. აზოტის ოქსიდი არის ფილტვის არტერიის წნევის დამაქვეითებელი წამალი შესასუნთქი, რომელიც არ გექნებათ ნანახი კარდიოქირურგიაში, ვინც აღმუშავებთ, ფორთოხლისფერ ბალონებში გამოდის და როგორც კი მოუშვებს, როგორც აი ონკანი მოგიშვია, ესე როგორც კი მოუშვებს საინგალაციო, ისე ფილტვის არტერიის წნევა ქვეითდება. გადასარევი კარგი საშუალება არის. მაგრამ არ აქვს, რატომაც გავრცელებული არ არის. ასევე არის ეპიპროსტენები, ეპიპროსტენოლი. ინფუზია არის საინფუზიო წამალი არის, რომელიც ასევე არის ფილტვის არტერიის დილატაციისათვის და მიზნით, რომელმაც წნევა უნდა დააქვეითოს, ასევე მასვე მოყვება გვერდზე ესეთი საჭირო ეფექტი, როგორც არის თრომბოციტთა დეზაგრეგაცია. მაგრამ პრინციპული წამალი მაინც ეს არ არის. პრინციპული წამალი არის თრომბოლიზისი. თრომბოლიზისი უნდა გაკეთდეს რაც შეიძლება მალე, ეს ადამიანი რომ გადარჩეს. ეს არის tissue plasminogen activator TPA, ასე ქვია, ალტეპლაზა, უროკინაზა, ანუ ეს არის თრომბოლიზისი, არსებული თრომბი უნდა დაადროს. ეს ხდება რა დროს? ერთი ფილტვის არტერიის თრომბოზისას, მეორე თავის ტვინში ინსულტის დროს, იშემიური ინსულტის დროს, ანუ ხო, თავის სისხლის მიმოქცევის დაბლოკვის დროს და ასევე ხდება მიოკარდიუმის ინფარქტის სასაცილო. ანუ ეს არის დროის ფანჯარა გვაქვს და დროის ფანჯარა უნდა გამოვიყენოთ. სასურველია რომ პირველი 90 წუთი გაკეთდეს, დიდი ბოდიში მალე მოვრჩებით რა. პირველი 90 წუთი გვაქვს იმისათვის რომ ოპტიმალურად ჩავჯდეთ ამ მაშინ პერიოდში მეუბნება მიოკარდიუმის ინფარქტში, მაგრამ მიოკარდიუმის ინფარქტში 12 საათით რო გავიდეს 24 საათით რო გაკეთდეს, მაინც პლაზმო თრომბოლიზის აზრი აქვს. მაგრამ 24 საათში? კი, მაგრამ ნაკლები არის, რომ დავისახოთ 90 წუთი. რაც უფრო მალე უკეთესია, 9 წუთი გავაკეთებთ. ინსულტის და ფილტვის ფიზ დროს? კი, იგივეა, 90 წუთი არის დროის ფარისა. კი, მაგრამ როგორც გულის დროს 24 საათში მაინც აზრს ინარჩუნებს? აზრს ინარჩუნებს, მაგრამ უყურეთ, ფილტვი როგორც წარმოიდგინო, ფილტვი უშველებელი დედამიწიდან მთვარემდე სიძარღვები რო გრძელდება, რო გაწიმო ხო არის ეგრე დათვლილი და იქ რომელ ადგილას მოხდა, ანუ შენი მოქმედება დამოკიდებულია რომელი სიძარღვი, რა კალიბრის სიძარღვი და გადაგიკეტა სულაც ფილტვის არტერია თუ გადაგიკეტა და კლავს, მაშინ წამების ამბავია, ხო? წუთებიც არ ითმა ეს. ასე რომ იქ არანაირი 90 წუთი არ აქვს. იქ გაქვს აი კარადიდან გამოვიღე და ეს ალტეპლაზა გავაკეთე. ვეძებთ კონკრეტულ პაციენტზე ცოტა ხნის წინ ეს ალტეპლაზა როგორ მოგვეპოვებინა, იმიტომ რომ ყავდა ერთი პაციენტი, ზუსტად ესეთი ფაშფაშა და მწოლიარე ქალი, ვერაფერს ვერ აღმოძრავეთ პნევმონიის შემდეგ. და ორჯერ ქონდა ეს მიკროთრომბოზი დედიმერის აწევით, სუნთქვის გაწნელებით. ჩალაკ დაადვილათ იმ ადამიანთან და განვეწყოთ უარესისკენ, მოდი მოვიმარაგოთ ალტეპლაზა. აღმოჩნდა რომ ჯერ $4,500 ღირს, მერე აღმოჩნდა რომ 1,600 ლარად შეიძლება რაღაცა მსგავსი სყიდვა, მერე აღმოჩნდა რომ
600 ლარადაც ვიღაცა სადღაც რაღაცა თავაზობდა, ну რა თქმა უნდა იგივე ხარისხი ვერ იქნებოდა და ამასობაში ეს ხალხი გაეწერა ბედნიერად. ინსულტით რომ მოყავთ პაციენტი? სამი შემთხვევაში ქონდა, ყველა დაწერა. ხო, მაგრამ სამი შემთხვევა თუ კარგია, შეიძლება 13 შემთხვევიდან 3 მოვყვეს და ამიტომ უნდა ვიყოთ პირველი სამი რო კარგად იყოს, უკვე 100%-ია. ინსულტის ვიღაცა საავადმყოფოდან გაუშვით და საავადმყოფოს ჭირკრამდე მოვწა, იქ ყველას ხსმენია და ჩემ პაციენტზე მქონია ამბავი რომ ალტეპლაზა არის წამალი, რომელიც შეიძლება გააკეთოს CPR-ის მსვლელობაში. CPR-ის მსვლელობაში, როდესაც ჩვენ ლოგიკით წარმოიდგინე, რომ ამ მასიური თრომბოზის დროს ადგილი ქონდა აი ეს ამ ახალგაზრდა ქალზე რომ თქვით რომ ოპერაციული ოპერაცია გაუკეთეს, ტიპები დაუყენეს, სახში იწვა, ძვალი მოტეხილი იყო, ხო? და უცებ დაეწყო. და ანამნეზურად გებულობთ რომ ეს არის სპირტის არტერიის თრომბოზი, CPR-ი დაჭირდაო, ხო? CPR-ის მსვლელობაში შეიძლება გააკეთო, დაატრიალო და იქვე შეიძლება მოიხსნას ყოველ შემთხვევაში გადარჩეს. ამ შემთხვევაში გადარჩენილად არაფერი არ ჭირდა ამ ქალბატონს, გეგმიურად გაიკეთა თვალზე ოპერაცია და იმ დღეს დარჩა ჰოსპიტალში, რომ დამიძახეს და შევედი უკვე იყო ასისტოლია, მიდრიაზე. ხო. დავიწყეთ CPR-ი, სანამ გადმოვიყვანეთ, მოხდა 3 წუთში მოხდა მისი ინტუბაცია და ყველაფერი. შევიყვანეთ ჰეპარინი 1000 და შემდგომ დავასტაბილურეთ დავდგით ყველაფერი, ჩავიყვანეთ კონტრასტი გაკეთდა და მერე შევიყვანეთ ალტეპლაზა. მე ალტეპლაზა შეიძლება. მერე შევიყვანეთ. ანუ ალტეპლაზათი დასრულდა ეს ამბავი, ოპერაცია არ დაჭირებია. ოპერაცია აღარ დაჭირებია. ოპერაცია გაკეთებული ქონდა თვალზე. ყველაფერი სწორად გააკეთეთ. ერთი მომენტი ეს არის, სანამ ალტეპლაზა საიდან ვიტანეთ და ჩვენ ჰეპარინი გვაქვს გაკეთებული უცებ, ხო? ვიეჭვეთ და გავაკეთეთ. რა ხდება მერე? ჰეპარინი თუ გაქვს გაკეთებული, ეს არ ნიშნავს, რომ ალტეპლაზა არ უნდა გააკეთო. არა, როგორც მოიქცეთ, ყველაფერი სწორად გააკეთებიათ. ხო, არსებობს კიდე კათეტერით თრომბოლიზისი, შეიძლება ეუპის დახმარებით ზუსტად კათეტერით მიადგეს და იქ შეუშვა ალტეპლაზა ამ შემთხვევაში ნაკლები დოზა კეთდება და კარგი იმითია, რომ აი ჰემორაგიების ეკვი მეთქი რისკი მცირდება და დოზაც მიზანმიმართულად ადექით დაშლის, ხო? თუმცა თუ არა გვაქვს ეს ამბავი, შეგვიძლია პირდაპირ გავაკეთოთ. ერთი ამბავი დროს ხდება თრომბები, რა უნდა კითხოთ? CPR-ის დროს დაინტუბირდა და აპარატზე დარჩა ეს რაღაცები. ძალიან გაუმართლა, ესე იგი ძალიან მძიმე იყო დინამიკა ეს ისეთი შემთხვევაა, როდესაც აი ძალიან ხეხი უნდა ითრიო რომ აპარატზე გადაიყვანო ადამიანი. თუკი არ ზუსტად გააჩერა რა თქმა უნდა მაგრამ ვინა საერთოდ გერსალება იმიტომ რომ ამბო ეგრევე სისხლის მიმოქცევას არ ჩერებს იმიტომ რომ ცილეწრე უბრალოდ იმდენად მაღალი წნევა არის პრედატვირთვა იმდენად იზრდება უბრალოდ ცირდება იმიტომ რომ გარემო წნევა იზრდება და სისხლი იმდენად მცირდება ნაკადი რომ სისხლს აჩერებს შეჭრა ამბობთ ანუ ეს ჰაერის მიწოდება უნდა იყოს ძალიან ნაზი ფრთხილი და თუნდაც სატურაცია იყოს 80 მაინც არ დააინტუბირო თუ გააჩერა რა თქმა უნდა გაინტუბირებ მაგრამ ამ შემთხვევაში აი რა პირაზე დგები დაჟე ის ვიდეო მაქვს ნანახი თრომბემბოლიას რო აკეთებ ეუპით არის გაკეთებული ეუპი ანუ ეპით რა ეკრანზე ჩანს რადიოლოგიურად იქ რაღაცა ძვრებიან, რაღაცა ზაგზაგებს, რაღაცას ითრევენ, რაღაცები მოაქვს და რატო ყვები. ეს ადამიანი ინტუბირებული არ არის. მილი არ ჩანს არსად. იმიტომ რომ თუ რაღაც დონეზე ოქსიგენაციას ინარჩუნებს, ეს არის ისეთი შემთხვევა, როდესაც აპარატზე არ უნდა გადაიყვანო და ჟანგბადი უნდა მისცე 100%-ით მაღალი ნაკადით high flow მიეცი, სიპაპი მიეცი, ბაიპაპირებს ინერვიულე და ისე მიეცი, მაგრამ წნევა არ გაუზარდო ფილტრაში.
და თუ ყველაფერი ესენი არ შველის, მაგრამ ცოცხალია ეს ადამიანი არ მოხტამადლობა ღმერთს, ოპერაციული თრომბექტომია და ეკმო. ეკმო არის ექსტრაპოლაციული სისტემის მიმართულება. ეს არის თრომბები, ნახეთ რამხელა თრომბებია. ეს უკვე სექციური მასალაა, მოხდა ეს ადამიანი და რა გადაარჩენდა, ვერ გადაარჩენდა. უშუალებელი სასისხლი თრომბია როგორია დახვეული ტურბულენტურად სისხლი რომ მოძრაობდა, ეთყობა რაღაც ჩურჩხელასავით ფორმა აქვს. რითი განვასხვაოთ, ეს ტივილი ვთქვით, ხო? ეს იგივე ის არის სლაიდია, რაც იყო წინა. ანუ ყველა პლევრალური სისხლიანი ყველა ქაფიანი ნახველი. სინკოპე და უცებ დასაწყისი და რითი განვასხვაოთ მიოკარდიუმის ინფარქტისგან. ამაზე ვილაპარაკეთ. მიოკარდიუმის ინფარქტი შეიძლება არ იყოს ტკივილი და იყოს სიცივე, სიმძიმის შეგრძნება, იყოს სტაბილური მუდმივი და არ იყოს სუნთქვასთან ასოცირებული. ამით გავარჩევთ იგივე ლოკალიზაციის ტკივილს, არის მიოკარდიუმის ინფარქტი და თითქოს არტერიის თრომბი. რა თქმა უნდა, მიმართულებებს და არა 100%-იან პასუხს ვერ ვაპოვოთ. რაც შეეხება იმებს პრეზენტაციებს, ხო, ვისაც სურვილი გექნებათ, გამოგიგზავნით ასე რომ გადადება არ გაჩნდეს. სამი დეფიბრილაციის მერე ისევ ფიბრილაცია, ცოტა ძლიერი წარმოსადგენელი. ესეთი არის სუპრავენტრიკულური ტაქიკარდია, სუპრავენტრიკულური ტაქიკარდიის დროს სუპრავენტრიკულური ტაქიკარდიის დროს, როცა ის არის ჰემოდინამიკურად ცუდი ამბავი ხდება, ანუ ჰიპოტენზია განვითარდა, ვაკეთებ დეფიბრილაციას სინქრონიზაციით. ეს ჩვენი დეფიბრილატორი რო გვაქვს, ერთ მხარეს ჩვეულებრივი დეფიბრილაცია, მეორე მხარეს არის სინქრონიზებული დეფიბრილაცია. სინქრონიზებულ დეფიბრილაციას ვაკეთებ, აწერილი როდის რომელიმე სინქრონიზებულ დეფიბრილაციას ვაკეთებ, ესვეტეს დროს, ესვეტე უნდა კარდიოგრამით გამოვიცნოთ. და მანამდე ვაკეთებ ATF-ის ბოლოსულ ინფუზიას. ATF-ის ბოლოსულ ინფუზიას ვაკეთებთ ვაგალური მანევრის უეფექტორობის შემდეგ. ვაგალური მანევრები ის ვიდეო თუ გახსოვთ. ესე მოკიდებენ ფეხში ხელს ადამიანს ჯერ შპრიცში, იმიტომ შპრიცში ჩააბერინე, ანუ დიდი წინააღმდეგობა შეხვდეს და ისე გაბეროს შპრიცი ნემსის თავიდან, ასე ვთქვათ, ნემსი კი არა, ნემსის მისამაგრებელი თავიდან, ანუ ვაგალური სომილი ნერვი გააღიზიანოს. ამის მერე ეგრევე მოკიდებენ ფეხებში ხელს და ასე აყირავებენ საწოლზე ადამიანს თავი ქვემოსრჩებოდა ფეხების ზემოთ და ვიდეოზე პირდაპირ წამიწამს სინქრონულად ხედავ როგორ გადადის მოცემციმე ეს უპრავენტრიკულური ტაქიკარდია, როგორ გადადის ნორმალურ პულსში. სოდის ინფუზია შეიძლება მოგვიწიოს CPR-ის დროს, შეიძლება მოგვიწიოს თუ ფეხას 7-ზე ნაკლები არის. იმიტომ რომ 7-ზე ნაკლები უკვე გულის გაჩერების ერთ-ერთი არგუმენტია. ემპირიულად რო გადაესხას, მაგალითად 50 მლ. უკვე როგორ ხდება თუ ჩვენ CPR-ს ვაკეთებთ იმ პირობაში, რომ ვენტილაცია დიდი გვაქვს და კარგი გვაქვს. თუ ვენტილაცია დიდია, მაშინ არაფერს არ ვაშალოთ, იმიტომ რომ ნახშირორჟანგი გამოგვიყრია ესე იგი. ანუ ნახშირორჟანგი გროვდება სოდის გადასხმით, ცუდი რა არის. ნახშირორჟანგი გროვდება. ნახშირორჟანგი რა შვება? pH-ს ამცირებს, ანუ აციდოს აღრმავებს. მაგრამ შენ თუ აი კონკრეტულ მომენტში იმდენად ცუდი ისა გაქვს, აციდოზი გაქვს. ჩვენ მოველით მეტაბოლური აციდოზი. ჩვენ მოსალოდნელი გვაქვს გულის გაჩერების ფონზე მეტაბოლური აციდოზი. ამიტომ სოდის გადასხმას სიმართლე გითხრათ, ემპირიულად ხშირად ვასხამ. არა, ეს ვეტე არ გვაქვს და ჩვეულებრივი CPR-ი გვაქვს, ხო? ჩვეულებრივ CPR-ზე როგორ არის, იცით? პირველ რიგში ვზრუნავთ ვენტილაციაზე და არა სოდის გადასხმით pH-ის აწევაზე. აწევას ვამბობ, ანუ pH-ი დაბალი როა 7 და
რაღაცა 7-8-6-9 არის სიტყვაზე. როგორ არის, რაც მეტია ნახშირორჟანგი სისხლში, მით დაბალი არის pH-ში, მით უფრო აციდოზია. ანუ ჩვენ რომ გადავასხით ამით აციდოზი გავზარდეთ იმ არგუმენტით, რომ CO2 დაგროვდა ორგანიზმში. მაგრამ ჩვენ თუ კარგი ვენტილაცია გვაქვს, გინდა CPR-ით, გინდა ვირტუალურ ხელოვნური ვენტილაციით, მაშინ უფრო თამამად გადავასხამთ ამ სოდას იმ გათვლით, რომ კუდი რაც მოყვება სოდის გადასხმას, ხო? ანუ აციდოზის გაღრმავება, კეცეორის მომატებით. იმას მოხსნით, იმიტომ რომ წუთმოცულობა თუ გაქვს რაღაც 10 და 15 ამ ტიპი არის ჩვენ ხო წყალბადის პროტონს ხო მაინც ბოჭავთ ამ სოდით. სოდის გადასმით წყალბადის პროტონს ხო H2O3-ით ბოჭავთ, ანუ ეგ არის მიზანი ეგ. ხო ბოჭავთ და ის CO მომატებული რაც არის რომც არ გამოვყაროთ. სოდას მეორანაირად ბუფერი ქვია. ბუფერი ხო. გინდა იქით გადაიშრება, გინდა აქეთ გადმოიხარა. ის ორგანიზმის შესაბამისად ჩვენ უნდა შევქმნათ ესეთი პირობა, რომ იქ pH-მა აიწიოს, ხო, 7-დან 0-ზე ზემოთ ავიდეს, რომ გული არ გააჩეროს, ხო. ასე რომ მე უფრო თამამად ვარ გადასხმაზე, ვიდრე თეორია მეუბნება მაგას. იმიტომ რომ თუ უზრუნველყოფ ვენტილაციას, ნახშირორჟანგს თუ გამოვაძევებ, გამოდის რომ წყალბადის პატრონიც გამოჩნდა, წყალბადის იონის პატრონიც გამოჩნდა და ნახშირორჟანგი მომიცილებული. ამიტომ აი ესეთ სიტუაციაში თუ კონკრეტულ ადამიანზე ჩათვალე კარგი ვენტილაცია გაქვს, შეიძლება უფრო თამამად გაბედოს სოდის გადასხმა. თორე ნუ ზოგადად რესპირაციის უზრუნველყოფა კარგი ვენტილაცია ისედაც აუცილებელი პირობაა გულის გაჩერების დროს. ვენტილაცია თუ არ გვაქვს სათანადო, მაშინ ვერც გვიტარებია CPR-ის სათანადო. ესე გამოდი. ამიტომ რომ CPR-ის დროს თავარი არის ცირკულაცია. თავარი არის ცირკულაცია, ადრე იყო რომ თავარი არის ვენტილაცია, ახლა არის თავარი ცირკულაცია. იმიტომ რომ 3 ლიტრის სისხლის წუთში ვერ გადადენო რაც ფიზიოლოგია და სპორტსმენის ოლიმპიურ ჩემპიონს შეიძლება 20 ლიტრის უნდა გადადენოს. არა, გასაგებია, მაგრამ პერფუზია საერთოდ აზრი არ აქვს, თუ ვენტილაცია არ უზრუნველყავთ, მაინც ჟანგბადით გაჯერებული სისხლი ტვინში თუ არ მივიდა, რა აზრი აქვს ასეთ პერფუზიას? მარქსია, კაცილები უფრო ნაკლები პრობლემაა, ვიდრე ცირკულაციის გაჯერება. კი ბატონო, თავისთავად. ვენტილაცია დარჩება ვენტილირებული ფილტვი. ხო, ანუ შეგიძლია ადამიანი ალკოჰოლია 70 სატურაციაზე ადამიანი 24 საათი. კი, მაგაზე. კი. ანუ 70 სატურაცია არ კლავს ადამიანს. ადამიანს კლავს ცირკულაციის გაჩერება, როგორც იმაში იყო. ეგ თავისთავად. არა, პრიორიტეტებს აქ რა თქმა უნდა არ უკამათობ. ვენტილაცია პერფუზია თუ არ იქნება, ფილტვების ვენტილაცია რა გაბერე და ჩაფუშე, თუ ოქსიგენაცია ვერ მოხდა სისხლის და ვერც მოხდება პერფუზიის გარეშე. გაცილებით ადვილია პრესექტიურის გამოჩერებას. ეს არის პატარა დეონტოლოგიური მილეთი, რომელიც აუცილებლად უნდა ჩავატაროთ, იმით რომ აიყურეთ ის რომ ამბობს რომ ტკივა ჯერ იცი აჩვენე ეს გრაფიკი გეუბნება რომ 9 არის ხო შენ თვლი რომ არაა 9 ნუ 5-ია ხო მედიცინა გვეუბნება რომ 5-ზე უკვე ოპიატი შეიძლება გავუკეთო ანუ ჩვენ უკვე ვალში ვართ იმის წინაშე რომ იმ დახმარებას ვერ უწევთ თუ ოპიატი არ აქვს უნარებში დაბრუნება, მისი პრობლემის გასიგრძე განება, მისთვის ეს ჩვენი პოზიციის ნათლად ახსნა, მე ავდა ესეთი ძალიან დღესაც მეგობრები, მაგრამ ისეთ მეგობრებთან რომელთანაც კავშირი, კონტაქტი მაინც და მაინც არც მინდა და არც მაქვს, მაგრამ როდესაც ესეთი
დოზა დავაკელით და დავტოვეთ ელექტრულ ფაზაში. იგივე დიაზეპამი უნდა მიუმატოთ და მივიღოთ საკმარისი დოზა. ანუ გადავლახოთ ის ეთერის აგზნების ფაზა, თუ ჩვენი მიღებული სედატივის შემდეგ ცნობიერება აერია. იგივე ხდება რეანიმაციაში, ძალიან ხშირად ექიმი გეუბნება, რომ ამას ენცეფალიტი აქვს, ამან გააჭვირვა, ამან გარეკა. რატო რა პირობით სედაცია გაქვს მიცემული, მაქვს მიცემული, ან გამოდის სედაციიდან. ესე იგი ის ეტაპია, რომელიც ჩვენ არ გადავალახინეთ მშვიდობიანად. ან გააღრმავე სედაცია, რომ მიმუთაქდეს, ან შეეშვი და მოეფერა და გარემოში ორიენტაცია შეუწყდა. მოკლედ, სედაციის მიცემა არის პასუხისმგებლობა, რომ მოყვეს აგზნება. ნებისმიერ, მათ შორის ამ შემთხვევაში თქვენთან მორგზე იყო ეგეთი ამბავი. აქ მე ვიდეოები მქონდა, სადაც ეს საშინელი ხალხი ჩანს და მოდი გადავახდით, იმიტომ რომ ეს ბევრი სალაპარაკო. ჩვენ ვჭირდება იმას ნახო. არქივები მართალია. ჩვენ ვჭირდება მეორე დღე. საიდან დავიწყო? ქვემოდანზე, ხო? ქრონიკული სახსარში და მეორე არის PRP მასა. PRP მასა რა არის? პლატელეტ რიჩ პლაზმა, ანუ გადაეცა, მაგრამ ეს არის რეფერალური ტკივილი, რაც ძალიან მოულოდნელი ტკივილებია, უბრალოდ